მოგესალმებით, მეგობრებო, ნაცნობებო, კოლეგებო. ჩვენ ისევ დავბრუნდით პროექტით, რომელსაც, ასე ვთქვათ, ორგანიზებას USAID პროლოგი უკეთებს. ჩვენ საუბრობთ ქალთა უფლებებზე, ესე ქვია ჩვენს საუბრებსაც, we talk, ანუ ქალები, women talk. ქალები საუბრობენ ქალთა წინაშე არსებულ გამოწვევებზე. პირველ რიგში მინდა ბოდიში მოგიხადოთ კიდევ ერთხელ წინა ჩართვის, ესე ვთქვათ, განუხორციელებლობაზე, ეს იყო ტექნიკური ხარვეზი, თუმცა აუცილებლად დაუბრუნდებით იგივე თემით, რაც იყო დაგეგმილი, მაგრამ მანამდე დღეს ჩემთვის განსაკუთრებით სასიამოვნო ჩართვა გვექნება, რადგან ჩვენთან დღეს არის ჩემი მეგობარი, კარგი ნაცნობი, ყოველას ნაცნობი პრინციპში, ანა გოგუაძე. გამარჯობა, ანა. დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. კიდევ ერთხელ რომ შევახსენო მაყურებელს და მსმენელს, რა ტიპის ჩართვებია ეს. მარტის თვე განკუთვნილია ქალთა უფლებების განსაკუთრებულად აღნიშვნის თვედ და საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში ძალიან ბევრი ღონისძიება იგეგმება, რომელიც ეძღვნება ქალთა უფლებებს. თუმცა იმ სიტუაციის გათვალისწინებით, რაშიც ყველანი ვართ, მთელი მსოფლიო, რა თქმა უნდა, არ ჩერდებით, არ წყვეთ საუბარს თანასწორობაზე, მაგრამ მოძებნეთ ალტერნატიული გზები, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს და მივაწვინოს ჩვენი მოსაზრებები და ჩვენი ხმა საზოგადოებას. ამიტომ ვიყენებთ, ესე ვთქვათ, ახალ ტექნოლოგიურ გამოწვევას. იმედი მაქვს, რომ დღეს არანაირი ხარვეზი არ გვექნება ტექნიკური და ჩვენი საუბარი იქნება ძალიან საინტერესო, ამაში დარწმუნებული ვარ. ჩვენ დღეს, რა თქმა უნდა, ანას მოწვევის მთავარი მიზანი იყო, რომ წარმოგიდგინოთ კიდევ ერთი ძლიერი ქალი, რომელიც თავის კონკრეტულ სფეროში აღწევს წარმატებებს, თუმცა ამავდროულად ანა, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ქალი, ილაპარაკებს ამ თემებზე და ჩვენ გავხსნით ყველა მნიშვნელოვან პრობლემას, რომელიც საზოგადოებაში აქვთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებს ზოგადად, განსაკუთრებით ქალებს, სადაც სპეციალური გამოწვევებია, და გთხოვთ, იაქტიუროთ, მოგწეროთ ანას, მისწეროთ შეკითხვები, მოსაზრებები, არ ვიცი, როგორც გნებავთ. ჩვენ გვაქვს ნახევრად, ესე ვთქვათ, ფორმალური საუბრები და ვეცდებით, რომ ყველა შეკითხვას, რომელიც გაინტერესებს, გავცეთ პასუხი. კარგი, დავიწყოთ მოკლედ, ანა, ჩვენი, ესე ვთქვათ, საუბრები. პირველ რიგში მე ძალიან კარგად გიცნობდა, ვიცი შენს შესახებს, შენი წარმატებები, შენს ირგვლივ რა გამოწვევებია და ასე შემდეგ, მაგრამ მოდი გვითხარი, შენ ამ წუთას ჯერ ამ ვითარებაში როგორ ხარ, სად ხარ, კარანტინი ყოველს ბაწუხებს და მოგიყვევი შენს შესახებ, გაეცანი, ასე ვთქვათ, მაყურებელს, რომელიც შეიძლება არ იცოდეს ვინ ხარ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მე ყველას, ვინც ახლა ჩვენ გვიყურებს. ხო, რა ვიცი, მეც პრინციპში ისე ვარ, როგორც ყველა ახლა ვითარებაში, იმიტომ რომ უცებ მეც აღმოჩნდი რაღაცნაირად უჩვეულო სიტუაციაში. რაც შეეხება გაცნობას, ვისაც მეკითხებიან ხოლმე როგორ წარგადგინოთ რაღაცა, ეს არ მომწონს, იმდენ რაღაც ვაკეთებ, რაღაც ერთის გამოყოფა, სხვაც არ შემიძენო. ადრე მეუნებოდო წარმოდგენებს ფოტოგრაფი, მერე რაღაცა მივხვდი, რომ მარტო ფოტოგრაფიაშიც არ ვარ. ძირითადად, ასე ვთქვათ, რომ გავეცნოთ ჩვენს მაყურებელს, ვარ, ასე ვთქვათ, მოყვარული ფოტოგრაფი, რომელიც ერთი პერიოდი აქტიურად მუშაობდა ამ სფეროში, თუმცა ეხლა მაინც, ასე ვთქვათ, როდესაც ვახერხებ ვაგრძელებ გადაღებას და რა ვიცი, ზიურის მოქალაქე, მაგრამ ესეთი ეგარია შეიძლება იყოს. იმიტომ რომ მაგალითად ბავშვთა ქალაქ მუზეუმში ვარ, არ მიყვა სიტყვა მუშაობა, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემთვის რაღაცა მუშაობაზე მეტია, უფრო რაღაცა სხვა დავარქვევი. ზიურში მოღვაწეობა, თუ როგორც არის, უკვე მრავალი წელი. ამიტომ რა ვიცი, ფოტოების გადაღებაც მიყვარს, ზიურშიც ვარ და რა ვიცი, ერთ რაღაცას ვერ გამოვყოფ, ასე ვთქვა. შენი სიყვარული განსაკუთრებით თვალშისაცემია ნოდარ დუმბაძის მიმართ.
და ჯონ ლენონის მიმართ. ხო. ეგეთ ლეგვით რა საერთო შეიძლება გქონდეს ამ ორ ადამიანს? დარწმუნებული ვარ, გიფიქრია. იცი რა, ორივე ძალიან ჰუმანური იყო და არის და ორივე ცდილობდა და მე ფიქრობ, რომ დღემდე წარმატებით გამოსდით, მე ადამიანები წარსულში ვერ ვლაპარაკავ ხოლმე, წარმატებით გამოსდით ისო ადამიანები ბევრ ამერ დააფიქრონ და უფრო ჰუმანურები გახადონ და ასე დააფიქრონ ადამიანები იმაზე, რომ მხოლოდ საკუთარ თავზე არ ფიქრონ და რაღაცა როგორც იმეჯენის ტექსტში არის, ყველა ერთად მოვიაზრებოდეთ ისეთ გარემოში და ისეთი გარემო და სამყარო შევქმნათ, როგორც არის იმეჯენის ტექსტი, სადაც არ ხდება ადამიანების დაყოფა რელიგიის, შესაძლებლობების, ინტერესების და ეთნიკური, ანუ ყველანი ერთი ვარ. ალბათ მე ვფიქრობ, რომ საერთო ეგა. მე გეთახმები, მე არ ვიცი ლენონის იუმორი როგორი არის, ცოტა არსულში არ ვლაპარაკოთ, მაგრამ ჩვენ ვიცით ნოდარ დუმბაძის იუმორი როგორია. ან შენ ძალიან აქტიური მოქალაქე ხარ ამავდროულად, არა მხოლოდ ვთქვათ მზიურთან ასოცირდები და ფოტოგრაფია, რომელიც მე ვიცი ძალიან საინტერესო პროექტები ჰქონია საგამოფენო შენი სურათების, რომელიც არამხოლოდ საქართველოში გადაღებული, არამედ ბევრ ქვეყანაში მოგზაურობ და ამაზე ვილაპარაკებ, მაგრამ რისი თქმა უნდა, შენ ასევე ხარ ძალიან აქტიური მოქალაქე ცალკე აღებული. გამოხატავ შენს კრიტიკულ დამოკიდებულებას, არ ერიდები გარკვეულ ცენზურას, რაც ჩემთვის ძალიან მისაღები და დასაფასებელია. და ზოგადად აქტივიზმი, ქალები, აქტიური ქალები, როგორ შეიძლება ეს, რა მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს დღეს ამ წუთას ჩვენ საზოგადოებაში იმას, რომ იყო აქტიური და კი ზუსტად ისეთი აზრები დააფიქსირე, რომელიც არ არის პოპულარული, ის გამო შეიძლება მაინც და მაინც კომფორტულ სიტუაციაში არ აღმოჩნდე. ხო, იცი რა არის, ეს რა თქმა უნდა ზოგადად ჩემი ბუნების განწყობის, რა თქმა უნდა, ესეთი ხასიათის ვიყავი და ვფიქრობ, რომ საერთოდ აი იმის დაყოფა, რომ ვფიქრობ, ყველა უნდა იყოს აქტიური. ახლა რა თქმა უნდა, ყველას არ გამოდის ეს, რომ რა თქმა უნდა ბუნებით ასეთი იყოს, მაგრამ ამოვდივარ რითი, ანუ რა თქმა უნდა ვერავინ ვერ მოვა და ვერ მომიგვარებს პრობლემას, თუ მე არ დავიწყე ამ პრობლემაზე საუბარი, ხო? ვერავინ ვერ გახდის და უშეთ იმ გარემოს ისეთი, როგორიც ჩემთვის იქნება კომფორტული, თუ მე არ დავსვი საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ ეცით რა, თუ მანამდე ვიღაცა არ ფიქრებულა რაღაცაზე, მე თუ არ დავაფიქრებ ამას, არავინ არ მოვა და არ, ასე ვთქვათ, არ მომიწყობს ამ ჩემთვის მოსახერხებელ გარემოს, მე თვითონ არ ვიქნები კომფორტულად. და ადამიანები ხშირად ხოლმე რაღაცას ელოდებიან, ვიღაცას ელოდებიან, რომ აი ვიღაცა მოვა და აი ამ პრობლემებს მოუგვარებს და ბუნებრივად მიხვდება, რომ აი შენ რა გჭირდება. და მე ვფიქრობ, რომ ამას მე ვხდი რაღაცა ბუნებრივად, რომ ამას ესე ვერანაირ მიხვდება, თუ მე ეს არ ვთქვი და მე თუ არ გავაკეთე, ასე ვთქვათ, აი როგორც თქვი, ანუ აქტივიზმი, ხო, ანუ ერთ სფეროში მე მაგათ არასდროს მქონდა პერიოდი, როდესაც რაღაცა მომიაზრებდნენ, ალბათ არ ვიცი ჩემი ისეთი იმის გამო, რომ ეკლით მოსარგებლე ვიყავი, რომ რაღაცა უნდა მიმუშავა მაინც და მაინც შეშემო თემატიკაზე. იყო ესეთი ასეთ დამოკიდებულება და რაღაცა მეუნებოდნენ კიდევაც, რომ აი ეს პირადად შენ გაწუხებს და შენ აი რატო რადოს ფოტოების გადაღება, როდესაც შენ რაღაცა უნდა იყო უფრო რაღაცა ამ მხოლოდ აი ამ სფეროში, ამ სფეროზე უნდა ლაპარაკო და მხოლოდ და თუ გასატრიბნებასა კრიტიკებელი არის რამე საკითხი, ანუ ამ საკითხი, ანუ მხოლოდ აი ამ თემაში უნდა იყო, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეს შენი თემა. მე ყოველთვის მომდი, რომ არ რაღაც დისკომფორტი მიჩნდებოდა, რომ რატომ აი და მაინც ამ თემაში პრობლემები არ არის, ანუ კი, რა თქმა უნდა, ეს ჩემი სალაპარაკოა და მე უნდა ასე ვთქვათ გავაჟღერო ეს პრობლემა იგივე ადაპტირებულ გარემოსთან იმართებაში და რაჭირებად შეშემო თემატიკაში თემას და ზოგადად მეც რა თქმა უნდა ამ თემის წევრი ვარ. მაგრამ აი ასე ვთქვათ, ერთხელ პროტესტი მიჩნდებოდა და არ მიმაჩნია მე ეს, ასე ვთქვათ, სწორედ ისო მაინდამაინც აი ამ სფეროში
ყოფილიყო ჩემი მოღვაწეობა და თუ რამეს ასე ვთქვათ ვაკრიტიკებ, ასე ვთქვათ ყოფილიყო ამ თემით მოცული მხოლოდ. ამიტომ რაღაც მგონია, რომ მნიშვნელოვანი არის ზოგადად თითოეული რაღაცა, რომ თემები, რომლებსაც ასე ვთქვათ მე ხანდახან კრიტიკით ან არაკრიტიკით ასე ვთქვათ ერთი წუთი გამოდი. ანა მალე დაგუბრუნდება, მცირე ტექნიკური ხარვეზია. არაუშავს მთელი, ალბათ ამ წუთებში პარალელურად უამრავი Facebook ჩართვაა, შესაბამისად, როგორც იტყვნენ, გადაიტვირთა ხაზები. მაგრამ ანა დაგუბრუნდება მანამდე, მე საზოგადოებას, ვინც ახლა გვიყურებს, გავახსენებ შევახსენებ იმ გამოწვევებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაშია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ერთა წინაშე. შეიძლება ადამიანები ამაზე ცალკეულად და მხოლოდ არ მუშაობენ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მათ არ აწუხებთ ეს საკითხები და არ იღებენ ხმას განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ნებისმიერ პროფესიაში, სადაც არ უნდა იყო, თუ ფლობ შეზღუდულ შესაძლებლობას, ჩნდება გამოწვევები. აი ამასობაში ანაც დაგვიბრუნდა. ბოდიში, ძალიან ბოდიში, ძაღლი. არაუშავს. და თურმე გაიქცა და მთელი ამბები იყო მაგას. ძაღლი ძაღლზე გამახსენდა, რომ ჩემი პატარა ეკვი, მეგობრე, ჩემი საყვარელი მეგობრების დახმარებით განძიძავებულია 1-2 საათით და ჩვენ შევძლოთ საუბარი. ანა, ჩვენ საუბრობდით. ანუ ესე იყო. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ შეიძლება, ანუ არ არის აუცილებელი ცხადია და არ არსებობს წინასწარ განსაზღვრული როლები, ვინც ად უნდა ვიყოთ და ვინ რას უნდა ვაკეთებდეთ. მე ამას გეთახმები, ნამდვილად გეთახმები, თუმცა შენ არ ხარ თემის გარეთ, შენ ძალიან აქტიური ხარ, როცა თვლი საჭირო და როცა ფიქრობ, რომ ამაზე უნდა ილაპარაკო. მოდი ვისაუბროთ იმ გამოწვევებზე, რომელიც შენ შეგხვდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში პროფესიული განვითარების დროს, ამ შენი კარიერის, რასაც შენ ახლა აკეთებ. ის რომ მიგეხცი, იმისთვის რომ მიგეხცია, გაგეკეთებინა ფანტასტიკური, ესე ვთქვათ, ბაღი, სადაც არამხოლოდ ბაღია დღეს, იქ მეორე არის უბრალოდ. ხო, მესმის, მაგრამ შენი წვლილი არის ძალიან დიდი. ამ დროს ეს ყველაფერი ხო ძალიან მარტივად არ მომხდარა. არა, ნამდვილად არ იყო და პრობლემები, ის ბარიერები, რომლის გადალახვა შენ გიწევდა, როგორც მათ შორის შეზღუდულ შემთხვევაში ქალს და როგორც აქტიურ მოქალაქეს, ამაზეც რო გვესაუბრო. ხო, იცი, იმას ასე ვთქვათ, დავასრულე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ კარგად იგებ მის მომდევნო შეკითხვას. ზუსტადაც რომ ასე ვთქვათ, რომ როდესაც რაღაცა ტიპის საკითხებზე ასე ვთქვათ, გამოვხატავდი ჩემს ასე ვთქვათ, ან კეთილგანწყობას, ან დროშეთ მიუთითებდი და ვაპროტესტებდი რაღაცა საკითხებს, მე ვფიქრობ, რომ ამით ასე ვთქვათ, იცვლება ზოგადად ადამიანების დამოკიდებულება იმასთან მიმართებაში, რომ შეშმ ადამიანები არიან რიგითი მოქალაქეები და ყველაფერში უნდა იყვნენ ყოველთვის ჩართულები. და თავიდან ასე ვთქვათ, უკვირდეთ კიდევაც რაღაცა ნაირად ჩემი გამოჩენა, რაც შეეხება იმ კარიერულ პროცესში, ასე ვთქვათ, ამას წარფიქობდეს, ხო, შეიძლება ამდენად შეიცვალა ჩვენი საზოგადოება. ნამდვილად არ ყოფილა, ასე ვთქვათ, მარტივი იმის მიღწევა, თუმცა თუ კიდე ამის მივახცი, ანუ მე ვფიქრობ რაღაცეთ განსაკუთრებულ, ნუ მაინც ხა თავდაბანავიქები, მაგრამ აი რა ეტაპზეც ვარ ახლა, ხო? ამ აქ მოსვლა, რო გადვილი არისო, ჯერ ესეთი იყო უამრავი სტიგმა. აი იმ კუთხით, რომ ასე ვთქვათ, საზოგადოებისგან თან მე არ ვარ ახლა ძალიან პატარა, ეხლა სულ სხვა დამოკიდებულება და სულ სხვა აზრზე არის, მე ვფიქრობ, ჩვენი საზოგადოება და გეტყვი, როგორ შევამჩნი ეს ცვლილება. თავდაპირველად, რა თქმა უნდა, იყო პრობლემა გარემოს მიმართ, იმიტომ რომ მე, როდესაც მე დავიწყე მზიურში მზის ფესტივალის ორგანიზება, მე შემიყავი 18 წლის და რა ვიცი, ამ ფესტივალს მოკეთ ვატარებდით
12 წელს განმავლობაში. როდესაც ვიწყებდი პირველი 5 წელი და ვრიგავდი კომპანიებში იმისთვის, რომ შემეთავაზებინა პროექტი, რომელიც მე დაიფინანსებინა, ყველა ელოდებოდა, რომ ვთქვათ, ყველას ტელეფონით ხვდებოდი ან მიდით კონტაქტებოდი, მე რომ ნიშნავდით შეხვედრას. Да, ძალიან კარგად მახსოვს აი პირველი წელი, 5 წელი, როგორი გაოგნება იყო, როდესაც შევდიოდი დიდი კომპანიების ასე ვთქვათ, მარკეტინგის განყოფილებაში, სადაც ელოდებოდნენ ვიღაცა დიდ რაღაცა ასაკის დიდ ქალს, რომელიც რაღაც საქმე და ამ შედიოდა 21 წელს გოგო და როგორც წესი მხდებოდა ხოლმე კიბეები იმ კომპანიებშიც მივდიოდი ხოლმე და არც ხონებოდი, რომ იცი ახლა მე ეტრით მოვალდა რაღაცა ფესარობნებოდი, უბრალოდ მქონდა ასე ვთქვათ მათთვის ბიზნეს შეთავაზება, თუ რატომ უნდა ჩაედოთ ამა თუ იმ პროექტში თანხა. და მახსოვს ძალიან ესეთი შოკის მომგვრელი გამომეტყველება მათ სახელზე, რომ ვერაფრით ვერ წარმოედგინეთ, რომ პროექტი, რომელსაც მე ვთავაზობდი და რომ უყვებოდი, რომ ჩვენ ამაზე მუშაობთ, ესეთი ფესტივალი და თქვენ ესეთი ბენეფიტები გექნება, ძალიან ჩვეულებრივად, რომ ამას ყველაფერს აკეთებდა ეთით მოსაგები ადამიანი. რაღაცნაირად მათ არასოდეს არ უთქვამთ ეს ჩემთვის, მაგრამ მე ხედავდი, როგორი გაკვირვებულები იყვნენ. და თუმცა ამავდროულად შესვლის დროს პირველად რაღაცა ხედავდი ამ გაუგნებას, მაგრამ მერე აუცილებლად მეორე მისვლაზე უკვე მეუბნებოდნენ, რა იცით, აი თურმე პანდუსი გჭირდება და აუცილებლად შემდეგზე როცა მოხვალ რაღაცნაირად იქნებ დამაკვალიანო და მითხრა შენთვის როგორ გავხადოთ ასე ვთქვათ შენი მოსვლა მეტად უფრო კომფორტული კი არა, შესაძლებელი, მე ფაქტიურად შეუძლებელი ხომ მე მაშინ ბუნებით ისეთი ხასიათით ვარ, ისეთი რა ასე ვთქვათ ველოდებოდი, არ ველოდები ხოლმე, რომ ვიღაცა მოვა და რაღაცას გამიკეთებს. უფრო რაღაცეთ მე თვითონ ვარ ისეთი, რომ ვცდილობ, რომ მოვიპოვო ისაც მე მჭირდება. ძალიან ამიტომ ის კიბეები, რომლებიც იყო და მხდებოდა ხოლმე, ნუ ყოველთვის ვიღაცა მეგობარი მიყავდა, რომელიც მეხმარებოდა, ვიცოდი, რომ იქ არ დამხდებოდა, ასე ვთქვათ, პანდუსი. გააწლებთან ერთად, ასე ვთქვათ, ეს დამოკიდებულება თავიდან რა თქმა უნდა იყო გაოცება, რომ ამ ფესტივალს აკეთებს ვიღაცა გოგო, რომელიც თუმე ვერ დადის, ანუ ეს იყო მათთვის, ან მე თვითონ ვაწყობდი შოკი და ის სხვადასხვა ამას წინათ დავფიქრდი, რამდენად შეიცვალა ჩვენი საზოგადოება. ანუ მე არ გულისხმობ უბრალოდ ამას, უფრო შეიცვალა ესეთი დიდი ქალაქები. რაიონებში მე ვხვდები, რომ ძალიან რთული სიტუაცია ისევ. ბევრი მიმართულებით, მე არ ვლოკავ ჩვენთან არ არის პრობლემები, მთელი რიგი პრობლემები არის კვლავ ადაპტირებულ გარემოსთან და ამაზე ვისაუბრებთ, მაგრამ ჩვენთან არის რაღაცა ტიპის ცვლილება, საკმაოდ შესამჩნევი და ერთ-ერთი პარალელი არის, რომ როდესაც მზიურის კაფე გავხსენით, მე მომიწია ასე ვთქვათ სულ სხვა სფეროში მოღვაწეობა. და ცოტა ფიქრობთ ახედავთაც მომივიდა, იმიტომ რომ როდესაც თქვი, რომ მე გავხსნა კაფე, რომელიც იქნება სოციალური საწარმო და ამ კაფის მიზანი იქნება, რომ მზიურის პარკი იყოს ფუნქციურად დატვირთული, ეს კაფე ნიშნავს ბიზნესს, ხო, და სულ სხვა ტიპის მენეჯმენტს და სულ სხვა ტიპის ცოდნას, რომელიც მე არსად არ მიმიღია. ის კი რომ უმაღლესი განმაქვს ამთავრებული სიმართლე თულინდათ, იმიტომ რომ მაშინ იმ წლებში, როდესაც მე ვიყავი პატარა, საერთოდ სკოლა უარს ამბობდა ჩემს მიღებაზე. ან თუ შეიძლება ამაზე ცოტა ხანი შევჩერდეთ, სანამ გადავალთ თქვათ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რაც შენ ახსენე, ბიზნეს სხვადასხვა სფეროში შეზღუდული შესაძლებლობის ქონი ქალების თანაბარი შესაძლებლობები და მე აბსოლუტურად გეთახმები და მგონია, რომ ცოცხალი მაგალითები, ან შენ ახსენე, რომ მივდიოდი, წინასწარ არ ვაფრთხილებდი, მივდიოდი და ადამიანები როცა ხედავენ და ერთგვარ შოკს იღებენ, მერე თავად ნამდვილად კეთილი და მე მჯერა, რომ ადამიანები ძირითადად არიან კარგი ადამიანები, ძალიან ეფექტურია სწორედ აი ასეთი მაგალითები და თვითონ იწყებენ აქტიურ მოქმედებას, რომ შეცვალონ ის, რაც ნამდვილად იგრძნეს, რომ მათი წილი არის. მაგრამ ეს იმპლიკაცია მიმიწოდებია, რომ დაუშვათ აი რაღაც, აი მე ისე მიჭირს ახლა თქვენთან მოსვლა და აი რაღაც შეცოდების მომდი. არა, ანუ მე თვითონ ვერ ვაკადრებ ჩემ თავს იმას, რომ აი ხო ხტები რაღაცა ვიღაცას შევაცოდო თავი.
აბსოლუტურად როგორც გასაგები. ჩემი ასე ვთქვათ დამოკიდებულებით, რომ აი მოვედი, უკვე მათ სხვა ცნობებს ვცვლიდი, რომ უკვე თვითონ ხვდებოდნენ, რომ იცი არის სწორედ ეს არის აგუღო თუ ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გზა, ხო ერთ-ერთი და ყველაზე არა ეფექტური. ის კი არა ჩხუბით, რომ აი შენ ესეთი ხარმე მოვედი და შენ არც რაღაცა ოქროს თვალედია, როგორც ყველაფერში და მესმის. მართლა მაშინ არც მაგრამ ისე შეგაცადა თავი და არც ისე გეჩხობო და მოგთხოვა, რომ აი ეს რაღაცა, თუმცა იყო პერიოდი, იყო რაღაცა შემთხვევები და შენ თქვი ყველა უფრო მეტად მეც ჯერ არა და მინდა მჯეროდეს ადამიანი ჰუმანურები არიან, მაგრამ აი დღესაც მაქვს ისეთი მაგალითები უკვე 15 წელს შემდეგ, ხო, როცა მე 15 წელი ხარ საქმეს ვაკეთებ, და არის ისეთი ადგილები, სადაც მე მფლობელს ვიცნობ ძალიან კარგად. მე დავდივდი, რამდენჯერმე მივედი და შევიწუხე თავი მთან ეხლა 2018 წელს გეუბნები, 19 წელს და რამდენჯერმე მაქვს ეხლა არ დავასახელებ ძალიან ცნობილი ადგილები, სადაც აი ადამიანებს დიდი რაოდენობით ეპატიჟებიან. რამდენჯერმე მაქვს თხოვნით, ნატყვით, ჩემი მისვლით ნაჩვენები, თუ რამდენად მოუხერხებელია ის სივრცე. აი ორ კიბეზეც კი, ეხლა ძალიან დიდი შეკნება, მართლა არ ვიტყვი, მაგრამ ორ კიბეზეც კი მე დღემდე ვერაფრით ვერ აღუხსენი იმ ადამიანს, რომ აი ეს ორი კიბე რომ მოხსნას, მე შევძლებ მან იქ მისვლას. ეხლა ცოტა ასაკი მომემატა და როდესაც აი ეს ჯიუტად ასე ვთქვათ, ну ай хо მივხედავ და რაღაც ну იბოთი აღარ მივდივარ. მეშეს. მაგრამ ასე სწორედ ასეთ შემთხვევებში, როდესაც ადამიანებს ნაკლები ჰუმანიზმი დავარქვათ, ან ძალიან ლოგიკური ალბათ, ხო, ადამიანებს რო ეპატიჟები, შენი გარემო უნდა იყოს ყოველასთვის ჯერერთი უსაფრთხო, მერე კეთილსაიმედო და უნდა იყოს ნაკლებად მტრული, მოდი ესე ვთქვათ, და აქვე აუცილებლად ვახსენოთ ანა, რომ შეშემო პირებს შორის არიან კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში მყოფი ადამიანები. მაგალითად, თუ შენ შემთხვევაში შეიძლება პროექტის საფუძველზე ვიზიტი ყოფილიყო ერთ-ერთი არჩევანი, არიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ სახლიდანაც კი ვერ გამოდიან, ან გამოდიან და მთელი დღის განმავლობაში პირდაპირ უთხრათ მსმენელს და მაყურებელს, ამაში დასამალი არაფერი არა, საპირფარეშოთაც ვერ სარგებლობენ. ის გამოც ადამიანების სიცოცხლე შეეწირა. ერთ-ერთი არის ჩემი მეგობარი, რომელიც სწორედ ამ ფაქტის გამო აღარ არის ჩვენს გვერდით, ზუსტად იმის გამო, რომ ასეთი არაჰუმანური და მტრულია გარემო, ნებსით თუ უნებლიეთ შეზღუდულ ცდილებს ქონე პირების მიმართ. აი ამ თვალსაზრისით შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ საკუთარ ქვეყანაშიც კი მიმოსვლა და გადაადგილება ვიღაცისთვის არსებობს, ვიღაცისთვის არ არსებობს და ამას დიდ პრობლემადაც არ მიიჩნევენ. თუ შეიძლება ამაზე გველაპარაკე, ჩვენს ქვეყნის შინით მოგზაურობა თუ შეგიძლია. შეგიძლია თუ არა ეწვიო საყარელ ულამაზეს მხარეებს, რომელიც გვაქვს და ისე ამოვნო და დაისვენო ისე, როგორც ცხვები აკეთებენ შენი თანამოქალაქეები. ვერა და აი იმიტომ რომ აბსოლუტურად მე ბოლო 5 წელია აი ასე ვთქვათ მთელი ჩემი რესურსი და რაღაცა თან ისეთი ყველაფერი იყო ჩემთვის მოგზაურობა 8 ქვეყანაში ვიყავი რაღაცა და აი მაგით ცხოვრობდი ფაქტიურად ბოლო 5 წელი და დაბერვი მოგზაურე და ვიღებდი ფოტოებს, ასე ვთქვათ, ეს ფოტოსერიაც მაქვს, სამწუხაროდ ვერ მოხერხდა დღემდე ამ ფოტომასალის გამოფენა და ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი და აი, როდესაც მეუბნებოდნენ, რომ აი ამდენ სწავლობ, ამდენ შრომობ, იმიტომ მე რომ მივდივარ სამოგზაუროდ, მე უნდა დავაფინანსო ჩემი გამყოლი, ვინც გამყოლა, იმიტომ სამწუხაროდ მე ფიზიკურად სუსტივარ და ვერ მოახერხებ მარტო მოგზაურობას. თუმცა ეს იმას განიშნავს, რომ შეშმო პირებს მარტო მოგზაურობა არ შეუძლიათ გაჩნია სიტუაცია, ანუ ყოველს თავისი შესაძლებლობის ფარგლებში ერგება გარემოს. ჩემ შემთხვევაში მე მოთმინავ ჭირდება თანხლების პირი და იყო ესეთი მოსაზრება, რომ აი ამდენ თანხას აგროვებ იმისთვის, რომ წახვიდე რაღაცა ერთი კვირით ავით მადრიდში. აი სულ ვამბობდი, რომ მე მადრიდში წასვლა იგივე თანხები მიჯდება, რა თანხებიც მიჯდება საქართველოში მოგზაურობა.
პირობითად ვიტყვი რომ ესე იგი საქართველოსში კოლოსალური თანხები გჭირდება იმისთვის რომ წახვიდა და დაისვენა თუნდაც ბათუმში თუნდაც ბორჯომში ან რაჭაში ну ყველგან საერთოდ ну холод იქ სადაც არის ასე თქვა ეს ძვირადღირებული 500 პლანი სასტუმროები იმიტომ რომ შენ უნდა იქირავო შენ ვერ იქირავე ოთახს იმიტომ რომ არც ერთ ასე თქვა ჰოსტელს არც ერთ ну ადამიანს რომელიც აქირავს ბინას არც კი უფიქრია ის რომ შეიძლება მისი მდგომარე იყოს ეტრით მოსარგებელი ადამიანი აი მაგათაც მინახავს ისეთი ბინები სადაც არის პირობითად პანდუსი კორპუსში ვურის ხვალ, მაგრამ საპირფარეშოში არის დუშკაბინა. ანუ ამ ბიზნესში, ზოგადად აი ამ ქალაქების ტურიზმის განვითარების სფეროში, არსად არ მოიაზრება ის, რომ ტურისტი იყოს ეტრით მოსარგებელი. შესაბამისად, საქართველოში მოგზაურობა და ელემენტარულად მთელი წელი რომ მუშაობ, რომ დაისვენო, გჭირდება ზუსტად იგივე თანხები. და თან ერთი დეტალია აქვს, რომ ესე იგი წახვიდე პირობითად, რა ვიცი, აი სადმე და გამოიკეტო 500 კლავიან სასტუმროში, ვერ გახვიდე გარეთ. აი მაგას მე მახსენდება ეს ან სხვადასხვა ამ თემაზე როცა ვლაპარაკობ და ფიქრობთ, როგორც წესი არ არის ხოლმე განზრახულობა, ანუ ვიღაცას არ აქვს განზრახული, რომ სპეციალურად მოემსახუროს ამას და მეორეს არა, მაგრამ ეს ხომ არ ცვლის რეალობას. ეს ხომ არა, მე ისწავლებ ფაქტად, რომ რჩების სახლში. ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ძალიან დიდ თანხებთან არის დაკავშირებული, რუმსში ვერ დაისვენებ. და თან ხო არ გამოიკეტები იმ სასტუმროში, ხო, რა თქო ისე. მე მახსენდება ერთი ტრენინგი, რომელიც დასავლეთ საქართველოს ბათუმში ჩავატარეთ და სპეციალურად ეს ტრენინგი იყო შეზღუდულ შეძლებს ქონი ადამიანებისთვის განკუთვნილი და მიუხედავად ისეთი მიზან მიმართული გაფრთხილებისა კონკრეტული სასტუმროსი არ დავასახელებ სახელს რომ აუცილებელი იყო რომ ისაწვდომი ყოფილიყო ყველაფერი იმ სასტუმროში კონკრეტული ადამიანებისთვის მახსოვს როგორ უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდი როცა ჩავიყვანეთ ადამიანები ტრენინგის მონაწილეები და პრაქტიკულად აღმოჩნდა რომ ნომერში შედიოდა ადამიანი თავისუფლად, მაგრამ შიგნით უკვე საპირფარეშოს ვეღარ იყენებდა და ასე შემდეგ და მე მახსოვს ძალიან კაცრი მოთხოვნა ამ სასტუმროს მიმართ, როცა უთხარით რომ ან აქ მოახერხებდა ისე რომ ადამიანს თავისუფლად ეცხოვრა იმ ოთახში, ან ის ვალდებული იქნებოდა დაექირავებინა უფრო მაღალი ხარისხის სასტუმრო და ეს ადამიანები იქ დაეყვანა. და როგორი ისეთი იყო უცნაური მათთვისაც, იმიტომ რომ მითხრეს რომ არც კი უფიქრიათ, რომ შესაძლოა საპირფარეშოს არიც უნდა გაეზრდოთ, როცა გარკვეულ სტანდარტებზე ფიქრობდნენ. ან მოდი ვილაპარაკოთ მიუხედავად იმისა, რომ შეშენ პირებს უამრავი გამოწვევა აქვს და შენ ახსენე განათლება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და შენ ახსენე რომ მე არ მაქვს უმაღლესი განათლება, იმიტომ რომ ხელოვნურმა ბარიერებმა შეგიშალა ხელი. ამაზე რო ვისაუბროთ, როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ წარმატებაზე, კარიერულ წინსვლაზე, თავისუფალ ცხოვრებაზე, დამოუკიდებელ ცხოვრებაზე, თუ ადამიანებს არ აქვთ განათლების მიღების საშუალება, არა სოციალური სიდუხჭირის გამო, არამედ ინფრასტრუქტურული პრობლემის გამო ძირითადად. ამაზეც რო ვისაუბროთ თუ შეგიძლია. ხო, ანუ ჩემ მაგალითზე ვიტყვი მაშინ. ჩემთვის მოკეთ აი ეს ბარიერები იყო. ეს უმთავრესად ალბათ ორი თვე რაც თბილისში ასე ვთქვათ მოგვარდა პირობითად ვამბობ ავტობუსების საკითხი. თუმცა მე ამ ავტობუსებით მაინც ვერ გადავარდლდები. ძალიან კარგია და მითხარია რომ როგორც იქნა ქალაქში გაჩნდა ეს ადაპტირებული ავტობუსები, მაგრამ ნუ მე მაინც ვერ მიწევს მამითი გადაადგილება და მე როდესაც ვიყავი პატარა და სკოლის და სტუდენტობის პერიოდში სხვათ ვერ მოახერხე დამთავრება და 17 წლიდან ჩემი შემოსავალი მაქვს ნუჯერ ფოტოგრაფიით და რაღაცად ისე აიწყო რომ მე თვითონ ასე ვთქვათ დავასაქმე ჩემი თავი და შემდეგ უკვე რაღაცად გავიზარდე პროფესიულადაც და რაღაც იმ კუთხით რომ
ას გადავრჩი, ამას ხო გადარჩენა, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიციო ჩემ ხელ ადამიანები ამ მდგომარეობაში ნამდვილად არ გაუმართლო აპერებს, მაგრამ ეს ისეთი გამართლებაზე არ არის. ეს არის უბრალოდ იმაზე, რომ ადამიანის, ასე ვთქვათ, სიძლიერეზე არის, ასე ვთქვათ, გამოკიდებული რა, შინაგან სიძლიერეზე. ჩემთვის მაგათ მე ძალიან კარგად მახსოვს პატარა, როდესაც ვიყავდი 90 წლებში, შუქი რა ქონდა და მთელი უბედურება რო იყო, როგორ მახსოვს პარლამენტის ცდომებს გადმოსცემდნენ ხოლმე ტელევიზიით. და მე მაშინ არასდროს ამყავდა ნანახი არავინ ეტრით მოსარგებლე. რაც მეგონა რომ ნუ იყვებოდი რომ ხო მარტო მე არ ვიყავი, მაგრამ რაღაც ესე მეგონა რომ ფლიშ მარტო მე ვიყავი და სხვა არავინ არის რო ხო და ძალიან ისე მახსოვს გაოცება რაღაც შეგან სუხდებოდი რომ ეს არავინ რაღაც ისეთი ამბავი რომ ასე ვთქვათ უფრო მაგიზიანებდა როდესაც ვიღაცა ამბობდა რომ ვაიმე შვილოს აცოდა რა კარგი გოგოა და ეს რაღო დაემართა და ანუ ეს საზოგადოების აწნახი უფრო მახსოვს ჩემ ხედან რომ აი ვაიმე რა ეშველება ვიდრე ისო მე ფიქრობ ჩემ თავზე ვაიმე რა მეშველება ანუ არაზუს არ მქონდა ეგ დამოკიდება ჩემ თავზე ჩემი თავი არაზუს მეწოდებოდა პირიქით წუმიწადა იმის რაღაცა ამოძრომა ეკიდან სადაც აი რაღაცა თუ დაახურებენ რაღაცა ჯამს სახურავს ხო აი ეს ამას უფრო უძლებს უსაზრებადობის ხუნა ვიდრე ის რომ მე თვითონ ყოფილიყავი სადღაც ჩამძრავებდა იქიდან ვიღაცა მეკაჩებოდეს ამოსვლას პირიქით იყო საზოგადოების ნახე იყო და პატარა როცა ვიყავი და აი პარლამენტის ხომბე რა გამოსცეს იქ შევნიშნე რომ ერთ-ერთი იყო ეტრით მოსარგებლე ეტრი დავინახე 90-იან წლებში პარლამენტში და ჩემთვის ეს მხელა ის იყო რაღაც საკუთარ თავზე გავაი ხო ამბობდი როგორც ეს იქ როგორ მოხდა ანუ რაღაცა ჩვეულებრივი ამბავი ადამიანები პარლამენტში მუშაობენ და არაფერი განსაკუთრებული არ არის და განათლებასაც შეეხება ნუ ეხლა ძალიან ძიმე სიტუაცია არის თითქოს და დავიწყეთ რაღაცის ინკლუზიური განათლების პროგრამები მაგრამ მე ვფიქრობ რომ არ არის ეფექტიანი ბევრი მიზეზის გამო მაგრამ იმასაც ხვდები რომ ჩვენ ვთქვათ ჯერ კიდე განვითარების გზაზე ვართ მაგრამ რაღაცა თითქოს სულ უფრო მეტი შესაძლებლობების დროში ვცხოვრობ თუმცა როცა არის ინტერნეტი და მე მაგალითად მოდი ვილაპარაკოთ ოჯახის ხარდაჭერის მნიშვნელობაზე და აქვე არ შეიძლება არ ვახსენოთ ერთ-ერთი გამოწვევა რომელიც ვილაპარაკოთ რატომ შეიძლება იყოს რატომ შეიძლება არსებობდეს ეს გამოწვევა მაგრამ ფაქტია და უნდა ვთქვათ რომ კვლევები აჩვენებს ერთ-ერთი ბოლო კვლევა რომელიც UNICEF-ის გაკეთებულია აჩვენებს სად არის მაღალი სტიგმა და რა არის ინსტიტუციები თუ ვინ არიან ადამიანები სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მიმართ არის სტერეოტიპული დამოკიდებულება და მე აქ მინდა ვახსენო ერთ-ერთი ჯგუფი რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობენ და ამავდროულად მათთანაც არის სტიგმა ესენი არის მშობლები სამწუხაროდ, თუმცა აქ ვახსენოთ რომ პროგრესი არის უდაოდ, მაგრამ მაინც რჩება სერიოზული სტიგმის ქვეშ თემა მყავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე შვილი. მშობლები ხშირად მალავენ მათ არსებობას. საერთოდ ისე იზრდებიან ადამიანები სახლებში გამოკეტილები, რომ ხოლმე ზრდასრულობის ასაკში შევამჩნევთ ხოლმე რომ არსებობენ. ჩვენ ხედავთ რომ დაბალია მოლოდინი თვითონ მშობლების და ოჯახის წარმოების მხრიდან. მათ აქვთ ნაკლები მოლოდინი საკუთარ შვილთან და მე არ მავიწყდება მათი გაბწინებული სახეები, როცა მაგალითად მასწავლებელი ეუბნება მისი შვილის სერიოზულ მიღწევებზე, აკადემიურ თუ სოციალური თვალსაზრისით. რა არის, რატომ შეიძლება ოჯახის წევრებთანაც იყოს მაღალი სტერეოტიპი? და რამ შეიძლება ეს შეამსუბუქოს თუ აი უმტკივნეულოდ გადაიყვანოს სხვა მდგომარეობაში? რას ფიქრობ შენ? შენი დაკვირვება ოჯახის წევრების როლზე და ამ დამაზიანებელ სტერეოტიპებზე რომელიც ოჯახშიც არის. ეს არის საერთოდ იმის ზოგადად შვილები ყოველთვის ჯობნიან მეტილად მშობლებს. ანუ მეტყვი უფრო ხო ახალი თაობა ხო ყოველთვის მამულსაც ეს ურჩევნია პრინციპში ალბათ ხო ხო ანუ აი ყოველთვის ეგრე აი მარტო ამ თემაში არის რომ ყოველთვის ახალი თაობა უმტკიცებს რაღაცას უფროს თაობას და მიყავს წინ ყველაფერი
ყოველთვის ეგრეა და რაც შეეხება ამ მიმართულებით ეს არის იმის ბრალი რომ ასე ვთქვათ იგივე იმ საზოგადოების რომელსაც ჩვენ ვართ რო ასე ვთქვათ იქ მშობლებს შეიძლება იმ მეზობლებმა დასტრეს ანუ ვაიმე სა დაგმართნია როგორ ყავს ეგეთი შვილი და შეუმედურო და ანუ ახლა მაშინ კიდე უფრო უარესი ამბავი იყო ამაზე ახლა გოდება თითქოს და ხარდაჭერის და წუხილის რო რაღაცა მაგრამ აი ისე თრგუნვარდნენ თვითონ ამ წყვილებს თუ ვინმეს ყავდა ასე თქვა შემო ბავშვი რომ იმათ უკვე ისინი თვითონ ხოხდებით რაღაცა ბოჭავდნენ თავის თავს და უკვე ანუ საზოგადოების არასწორი დამოკიდებულების გამო ხდება ეს ჩაკეტვა და რაღაცეთ ამ ბავშვების დამალვა და იმაზე გამოსავალზე ფიქრი კი არა იმაზე რომ აი რაღაცეთ დაუმალო და არ შევცვალო რამე აი სწორედ მაგიტომ და ვინც ასე ვთქვათ ამ ყველაფერს წინ დაუდგა და უკვე მაგალითები არიან ხო რამდენიმე სამაგალითო მშობელი არის უკვე სოფლიოშიც და ჩვენთანაც ხო საქართველოში ვისაც აი მშობლებს რო ასე ვთქვათ მშობლების ხარჯზე სხვა მშობლების ასეთ სტერეოტიპებს ოცულია რომ იცი რა მეც მყავს შენელი შვილი მაგრამ აი ნახე ჩვენ სულ სხვა ამბავში ვართ, სხვანაირი მიდგომა გვაქვს და სულ სხვანაირად ცხოვრობთ. მე რა მოხდა? ამიტომ აი ეს ინდივიდები რომლებიც ასე ვთქვათ საზოგადოების ცნობებას ცვლიან, აი მათი ასე ვთქვათ აქტიურობით შეიძლება ამ ყველაფრის ასე ვთქვათ შეცვლა. აქვე ერთი საინტერესო თემა ისიც არის რომ სამწუხაროდ ხშირად როდესაც ოჯახში ჩნდება შეზღუდულ შეზღუდულს ქონე ბავშვი ძალიან ბევრი ოჯახი იშლება და ხშირად თავარ და ერთადერთ აღზრდელად რჩება როგორც წესი დედა. ამაზე მოწმობს სტატისტიკაც და მოწმობს კონკრეტული საქმეები, რომლებსაც ჩვენს განვიხილავთ ხოლმე ხშირად ჩვენ ორგანიზაციებში. ამას აქვს გენდერული ასპექტი, ან ქალის როლი განსაკუთრებით მძიმეა ასეთ დროს, როდესაც ის რჩება მარტო კონკრეტულ გამოწვევებთან და ძალიან მინიმალური დახმარებით სახელმწიფო მხრიდან. მე მინდა ვილაპარაკოთ აი სწორედ გენდერულ ასპექტზე, თუნდაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საზოგადოებაში, თემში, როგორც ამას ასე უწოდებენ. ხომ არ შეგიმჩნევია, რომ აი სეგრეგაცია თავად თემში შესაძლოა იყოს კესის ნიშნითაც. მამაკაცი შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე ადამიანები და ქალები. ამ ნაწილს ხო არ დაკვირვები ხარ და შენი დაკვირვება რო გაგვიზიარო? კი, დაკვირვება ზოგადად ხო მაინც ეგრეა, ყოველთვის ან სხვა მითუმეტეს ჩვენ საზოგადოებაში ქალი შევაგებათ არ მოწონდეთ, მაგრამ მართლაც რომ დაჩაგრული გამოდის ჩვენ საზოგადოებაში სერიოზულად და ხო ვიღაცები ამაზე რაღაცა კამათობენ და საფაციურად ამყოფნის ხოლმე ამის მოსმენა, რაც შეეხება შეშიმო ქალებს, აი ორმაგად და სამმაგად უფრო დიდი ეს ვთქვათ წნეხის ქვეშ არიან. იმიტომ რომ ესე იგი ჩვენ რაზე ვლაპარაკობთ ხო, რომ აი როგორ საზოგადოებაში ვართ, სადაც 40 წლის ადამიანი არის კიდე ბავშვი. და ეს არის ჩვეულებრივი რაღაც. და საზოგადოებაში სადაც რაღაცა მე სულ აი დამოკიდებულება არ არის, ანუ ბავშვი თუ ვერ გააჩინე და ოჯახი თუ არ ყავს, ნუ დაქცეულ ხარ. შენ შეიძლება რა ვიცი ხელები არ გიცხოვრია, ნუ რაფასი აქვს შენ ცხოვრება, სხვა თუ ბავშვები ვერ გააჩინე. ძაგ ერთი დაკვირვება გავაკეთოთ, ერთი მნიშვნელოვანი. აი ერთი რაღაცა. დიახ, ერთი მნიშვნელოვანი დაკვირვება გავაკეთოთ, მაშინ როდესაც ზოგადად ქალების მიმართ ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ შენარჩუნებულია, რომ მოთხოვნაა, რომ შენ ვალდებული ხარ იყო პირველ რიგში დედა, მეუღლე და მერე ნებისმიერი სხვა რამ, რაც გინდა. ანუ ეს შენი სავალდებულო როლია და ამის გამო სერიოზული წნეხი, აი როდის ხოვდები, გათხო, რატომ არაჩენ შვილებს? ერთი მხრივ ეს ავიღოთ, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან საინტერესოა ის, რომ თუ ქალი ფლობს შეზღუდულ შესაძლებლობას, აპრიორი გამორიცხეს ეს ამ როლიდან. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება უბრალოდ მისი არჩევანი იყოს ყავდეს შვილი, შექმნას ოჯახი და ასე შემდეგ.
ანუ მივადექით თემას, რომ სადაც შიშიმ ქალების სექსუალობაზე უნდა ვილაპარაკოთ, მათ რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე და უფლებაზე, ამ თვალსაზრისით როგორი რა მდგომარეობაში ვართ ჩვენ ქართველი საზოგადოება, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენს ქვეყანაში. ხო, იცით რა, მაინც ესე იგი ქალის თემა და მით უმეტეს თუ ის ქალი არის შემოპირი, ძალიან რთულად არის, იმიტომ რომ აი თუნდაც შეიძლება ესე იგი პარტნიორი, რომელიც ყავს შემო ქალს, ხო, შეიძლება იმ საზოგადოებამ ისეთ წნახში ჩააგდოს, რომ ასე ვთქვათ, თუნდაც ეს ადამიანი უყვარდეს, მაგრამ აი ამის გამო ასე ვთქვათ, უარი ათქმევინოს ოჯახის შექმნას, იმიტომ რომ აი გაშემო იმდენად ვერ გაუძლოს აი ამ გაშემო მყოფთა წნეხს. თავისთავად ქალების მიმართ ხო არსებობს ასევე კონკრეტული სტერეოტიპები მაგ თემაში, შიშიმო ქალის მიმართ. ხო, ანუ აი თუნდაც ისო ხა ამას როგორი ყოლება შეყვარებული, მაგათაც აი ძალიან ჩვეულებრივი რაღაცა ხა. Ну, ალბათ ახალთავებში უფრო ნაკლებად იქნება ეს მსგავსი, ვთქვათ, მე ხა მაგას ვეცახი მაგას მარტო წაწითი პოზიციაში, მაგრამ ვერ სხვანაირად ვერ გამოვხატავ. მაგრამ ანუ კი მივდივა წინ და ახალთავობა რაღაც სხვანაირად შეხედას ამ ყველაფერს, მაგრამ ნუ ამ მოცემულობაში ეკრია ძალიან ძიმე მდგომარეობა. ანუ ვერც კი დაუშვებენ იმასო, ვიღაცა შეიძლება ყავდეს პარტნიორი და ამ დროს ხალი იყოს ეტვით მოსარგებლე, ან რაღაცა რა ვიცი ყოფილა. ანუ სინათლონო რა ვიცი, ხბევრია ხო მარტო ან თვითონ იმას გულის მოკ შესაძლებობას. აი ეს ის კი არა რომ ასე ვთქვათ ხარში დაუთქვენენ და ხო ხდები რაღაცეთი მიეხმარონ, ხო ჩვენ ადამიანები რა ვართ, ხო რა რა ქნიშობის შესაძლებობა, მაინც ერთმანეთი გჭირდება. ხო, ანუ მარტო განსაკუთრებით გამოშვა კარანტინის პერიოდში. ხო, აი ხო, და აი ახლა როდესაც ყველა ეს ვთქვათ დაჭდა სახლში, მე სულ ამბობდი, ხოლმე რამდენიმე შეშიმ მეგობარი ვინც მყავს Facebook-ში, ზუსტად ისინიც იგივე წერენ. ეხლა მიხვდები თუ რას ნიშნავს არაადაპტირებული გარემო, როდესაც გინდა გასვლა, მაგრამ ვერ გატიხარ. აი ეხლა ფანტასტიკური მაგალითი. ხო, იმიტომ რომ აი მე გითხარი შენის მაგალითი, რომ რამდენჯერმე მაქვს ნათქვამი, რომ შეეცვალათ ეს დაწესებული ორი კიბე მოეხსნა და პანდუსკები არ გააკეთა. აი მაგ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ სახელმწიფო რომ მოქმედებდეს მკაცრად იმ ადამიანების მიმართ, ვინც დაუშვათ არ აკეთებს ამ პანდუსკებს, სადაც შესაძლებელია რომ ადაპტირებული იყოს გარემო და უბრალოდ არ აკეთებს, უფრო სხვა გარემო შევიქნებოდით. ეხლა მაგათაც მე ისე მაგალითს დაუბრუნდი, რასაც ცოტა ადრე ვისაუბრეთ, რომ აი რამდენჯერმე ვთხოვე და ვაჩვენე, როგორი აუცილებელია იმ ორი კიბის მოხსნა, მაგრამ ამ ობიექტმა არ მოხსნა ეს კიბე, იმიტომ სახელმწიფო არ ავალდებულებს მას და მას ფეხებზე კიდია, ასე ვთქვათ. აი სწორედ მივდივარ, ნეტალა წავიდეთ სახელმწიფოს როლზე და სახელმწიფოს ვალდებულებაზე. თუმცა აქვე არ შემიძლია არ დაგეთანხმო, იმიტომ რომ ეს არის მაგალითი, რომელიც პრაქტიკულად უხერხულად აშიშვლებს რეალობას, შეიძლება პირდაპირ ითქვას, ჩვენ გვესმის მოწოდებები დარჩი სახლში, იზოლაციის სტრესები და ასე შემდეგ და ხანდახან მართლაც მეცინება, მაშინ როდესაც ჯერ ჩვენ, ვისაც ეს გამოწვევა არ აგვაქვს, სახლში დარჩი ერთმანეთს ამხნევებთ და თხოვთ, მაგრამ მთელი ცხოვრება ჩვენი პირადად ჩვენი მონაწილეობით სხვა ადამიანებს გამოვკეტავთ სახლში, პრაქტიკულად შინაპატიმრობას მივუშჯით და არასდროს არ წუხართ, რომ ისინი იძულებით არიან სახლში დარჩენილები მშვიდობიანობის დროსაც. ეს მე მგონი რომ დროა ერთ-ერთი იმისთვის, რომ ამაზეც დაფიქრნენ ადამიანები. მე მინდა პოლიტიკოსების როლზე გითხო აუცილებლად, უკაცრავად ამ უხეში გამონათქვამისგან, მაგრამ ჩვენ ხედავთ პერიოდებს, როდესაც შიშიმ პირებს აიფარებენ ხოლმე სახეზე. უკაცრავად ამ უხეში გამონათქვამისგან, მაგრამ მეტი არ შეიძლება ამას და რა შეიძლება ვუწოდოთ. ტოკენიზმი ინგლისურში არის ძალიან კარგი შეფასებითი სიტყვა, რაც გამოხატავს იმას, რომ როდესაც ადამიანი გინდა შემოიყვანოს შენს გუნდში თუ შენს სივრცეში მარტო იმის გამო, რომ სხვების
ბავში გამოჩნდე უფრო სენსიტიური, მეგობრული და ამ თემებზე მოფიქრალი ადამიანები, თუმცა შინაარსობრივად არაფერს არ აკეთებ. ასეთი გამოყენებული შიშუპირები პოლიტიკაში თუ საჯარო სფეროში არაერთი გვინახავს. იცი რა არის, თან მე შევამჩნიე ყველაკ ახსულ ახლახანს კიდევ ერთი მაგალითი იყო, როდესაც სულეთ ახალი პარტია ჩამოყალიბდა და იქ რა თქმა უნდა იქაც დავინახე ამ რაღაცა დეტა ძალიან ისე ქონდათ ჩასმული რა გამიზნოთო, აი როა ჩვენ კადრი რო არის ბევრი პოლიტიკოსი ერთად ერთი ეტით მოსაგები, ეს რაღაცა თითქოს ეს არის ტრენდული გახდა რაღაცა, აი მე როგორი ისეთი ვარაფია როგორ ვითვალისწინებ, რომ რაღაც ინკლუზიური პარტია მაქვს და იცით რა არის, საერთოდ საქართველოში ხო არა მარტო თუ ზოგადად ხო ძალიან რთული ეკონომიკური მდგომარეობა გვაქვს და შეშმო პირისთვის თუ გადაადგილდები გარეთ უფრო, ანუ თუ ვიღაცისთვის ცოტა სხვა თემას ვახოვდები, მაგრამ თუ ვიღაცისთვის მაგალითად 1000 ლარიანი ხელფასი არის მარტო თუ ცხოვრობ ნორმალური ხელფასი, შეშმო პირისთვის ეს არ არის ნორმალური ხელფასი, იმიტომ რომ გადაადგილებას ყველა ვერ ახერხებს ავტობუსით, ვიღაცას უფრო მეტი საჭიროება ჭირება, ან მედიკამენტური, ან რაღაცა ტიპის შენაძენი და პლუს კიდე ტრანსპორტირება და ასისტირება და ასე შემდეგ. ან დამხმარე სჭირდება, ასისტენტი სჭირდება. რა თქმა უნდა, კი, ამიტომ რაც არის ცალკე ადამიანი, რომელსაც ხელფასი უნდა გადაუხადო. ნამდვილად, მე ჩემპიონად მაგალითზე გეტყვით, რომ მე ორი სამსახური კონდა, სანამ სხვათი სამები მოხდებოდა და ერთი სამსახურის მთლიანი ხელფასს მე ხარჯავდი ჩემი მძღოლის ხელფასად. ასე პირდაპირ ვურიცხავდი მას, იმიტომ სხვანაირად მე საერთოდ გარეთ ვერ გავიდოდი. და ამ თემასაც შეხება, ანუ ერთი რომ ზოგადად ძალიან ძვირი ჯდება ამ ადამიანებს, ვთქვათ, უჯდება თვითონ ამ ადამიანებს გარეთ გამოსვლა და როდესაც შენ აი პოლიტიკურ ამბებში ასე ვთქვათ ერთვები, მე მესმის ერთგვარი ასე ვთქვათ გამოწევა ადამიანურიც რა, რომ ეხა ვიღაცას გაუჩნდა ხელფასის ასე ვთქვათ შესაძლებლობა სტაბილური შემოსავლის, რომლის გარეშეც ის უბრალოდ ვერ ვერაფერს ვერ ისავს, ვერც გარეთ ვერ გავადა, მithumetes რაღაცათ ეს ძალიან კარგი შანსი არის სტაბილური შემოსავლის და ასეთ დროს ახდება, იცი რომ ეს ადამიანები რჩებიან ან როგორც ასე ვთქვათ საერთო სურათისთვის დეტალის შემქმნელებად, რომლებიც რეალურად არანაირ ცვლილებას არ ახორციელებენ, ან არიან ისეთები, რომლებიც მართლა გულით ცდილობენ, რომ რაღაცა გააკეთონ, მაგრამ ყოველთვის არ გამოდის ხოლმე აი ასე ვთქვათ თავზე ხელით გადასმით, ან შენ თუ ხარ უმრავლესობაში, მაინც შეიძლება არ იყოს ვერ მივიღებთ ჩვენ ვერასოს ეფექტიან ასე ვთქვათ დამოკიდებულებას, თუ ეს იქნება ანუ არა კრიტიკა ხო ხდებით, ანუ ეს ადამიანი მე უკვე აღარ აკრიტიკებენ იმ პრობლემას, რაც ანუ არის. ეს ძალიან საინტერესო დაკვირვება. იმიტომ რომ აი რაღაცა უნდა თო საერთ ოქროს შუალედი გამონახონ და რომ არც ასე ვთქვათ დაკარგონ სამსახური და შემოსავალი და არც გააკრიტიკონ ასე ვთქვათ პატრიოტიზმი. ეს საინტერესო დაკვირვება. და რატომ აქვე ჩემს აზრსაც გეტყვით, როდესაც შენ არა დამსახურების გამო, არამედ მაგალითად მარტო იმის გამო, რომ შენ უსაძლოებს ქონე პირი ხარ, მარტო იმის გამო, რომ ამით გაკეთილ შობილებას სურს კონკრეტულ პარტიას თავისი ესე ვთქვათ ბუტაფორიული პროგრამის, რომელსაც არასდროს რეალობაში არ გადაიტანს და ამ მიზნით მოყავხარ, ეს ხომ შენც იცი რომ ამ მიზნით მიყავხარ. მე რა თქმა უნდა, ის იყო ძალიან კრიტიკული, იმიტომ რომ ზუსტად იცი და დამსახურებულად კი არა. რაღაცისთვის ხარ იქ, ამას შენ დათახვდი, არ ვაკრიტიკებთ და რატომ თუ როგორ, მაგრამ ზუსტად იცი რომ შენი გულწრფელი კრიტიკა არავის არ სჭირდება იმ გარემოში და თუ ამას გააკეთებ, შენ ისე აღმოჩნდები გარეთ, როგორ საჩუქრადაც შეგიყვანეს შიგნით. ხო მართალია? ამიტომ არის ალბათ რომ ისინი რეალურ ცვლებებს ვერ იწვევენ.
თუმცა აქვე ვთქვათ, რომ ისინი არ არიან მნიშვნელოვან თანამდებობებზე. და თუ მნიშვნელოვან თანამდებობაზე ხარ და შენ ხელშია გადაწყვეტილება, ალბათ კიდევ უფრო სხვანაირა დამოდ, გავიხსენოთ ზესტაფონის მერი იყო, თუ არ ვცდები, შეიძლება მეშლება მუნიციპალიტეტი, ეტლით მოსარგებლე ზესტაფონი იყო, ხო, მართალია. ეტლით მოსარგებლე ადამიანი აირჩიეს მერად. და ზუსტად ერთ კვირაში მისი სამუშაო გარემო სრულად ადაპტირდა. რა თქმა უნდა. ანუ ეს არის განსხვავებული მაგალითი, როდესაც ფუნქციური დატვირთვა აქვს იმ ადამიანს, რომელიც არის კონკრეტულ ადგილას, ხო ვერთალია? და არ არის მეტაფორია. და აი ამ შემთხვევაში ხდება ეს, რომ აი ადამიანური გამოწვევა არის, აი მაგათაც მე მქონია ესეთი შემთხვევა, როდესაც იყო შანსი, რომ რაღაცაზე უნდა ყოფილიყავი დამოკიდებული და ასე ვთქვათ, გავჩმებულიყავი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არ გამოდიო, ადამიანებად არ გამოდიო. ხა, თუ შენ ერთი მხრიდან რაღაცა გუნდის წევრად მოიაზრები და თან მე გამოდიხარ ამ გუნდს, ასე ვთქვათ, აკრიტიკებ, ხო? ძალიან რთულია. მე ყოველთვის ესეთი გადაწყვეტილება მივიღებ, რომ არ გავხდი ამ გუნდის წევრი, იმიტომ რომ ჩემთვის შინაგანად უბრალოდ მე ისეთი ვარ, რომ თუ რაღაცაზე უნდა ვთქვა, რომ ეს ძალიან ცუდია, თქვენ ძალიან ცუდად იქცევით და შენ კი არ მოვიდე და შენ კი არ გითხრა, იმიტომ რომ არის ესეთ სიტუაციები, როდესაც მე შენ გეუბნები, სანამ ხმა მაღლა ვიტყვი, ეს არასწორია. ცუდად კეთდება, არ მივდივარ სწორედ, მაგრამ ამას რეაქცია არ მოყვეს შენი მხრიდან, ხო? მე რა უკვე საჭირო არის ხმა მაღლა თქვა, იმისთვის რომ შენ ჩემი ხმა გარედან გაიგო. და ეს გარედან გამოსვლა უკვე აღარ გამოდის, თუ კი შენ რაღაცა იმ ერთნავში ხარ, ანუ ადამიანი მომიტია, შენ მათა გამოხვიდე და სხვა თუ გადახტე და სხვა თუ იმას ქნა, მაგრამ ნუ არ გამოდის და აი მან ხდება ზოდ არჩევანი, ანუ არჩევანის გაკეთება გიწევს, ან ასე ან ისე. მე პირადად ჩემი ბუნებიდან გამომდინარე ვერასოდეს ვერ ვიქნები ისეთ ადგილას, სადაც ასე ვთქვათ, მეტყვიან, რომ იცი რაღაცა, აი ეს ხო გინდა, ეს აკეთებონ ჩუმაში ყავი და რაღაცა რო არ მოგეწონება, მოდი რა გაჩვენდი და ეს ეს ღირსების შემოახველიც არის ერთგვარად. ხო, მე მიჩემნია რაღაცა თქვა, რომ აი არ ვიცი, ხო, ზღოლი არ მეყოლება, საერთოდ ვერ გავასახლიდან, ყველაფერი ჩამოიქცევა, რაც უნდა იქნა. როგორ მე მქონდეს თავისუფლება იმისა, რომ მე რასაც თვლი, რომ ეს არასწორია, თუ რომ ამის ქმის საშუალება და შესაძლებლობა მქონდეს და გამოსავალს. აუცილებლად მინდა შევეხოთ საკმაოდ ძიმე თემას, როგორც არის ძალადობა. ზოგადად ქალების მიმართ და განსაკუთრებით შეზღუდული შესაძლებლობის შემთხვევაში, რომელიც სრულიად ცვლის სურათს. სტატისტიკური მონაცემები ხატყობს, რომ როდესაც ვთქვათ, ანუ თუ ქალები ზოგადად არიან მაგალითად ოჯახში ძალადობის სამიზნეები უმეტესწილად, ეს სტატისტიკა მინიმუმ 4-ჯერ მეტია, თუ ქალი ფლობს შეზღუდულ შესაძლებლობას. აქ განსხვავება, აქ ასევე მნიშვნელოვანია, რა ტიპის შეზღუდულ შესაძლებლობაზეა ლაპარაკი. გაცილებით უფრო რთულ მდგომარეობაში არიან ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ქალები, რომლებსაც თქვათ აქვთ ფსიქიატრიულ დაწესებულებაში ყოფნის გამოცდილება. ამ შემთხვევაში სრულიად იცვლება სურათი და კიდე უფრო გასაჭირში არიან მათ არ უჯერებენ და აი მარტივად თქვათ, სრულიად მარტივ ენაზე სმენელისთვის, რომ პოლიციიდან დაწყებული პროკურორებით, გამომძიებლებით და სასამართლოდ დამთავრებული ყველა ქალის მონათხრობს ძალადობის შესახებ უწოდებს ბოდვას. აპრიორი ამბობს, რომ ეხლა ეს ადამიანი ბოდავს. უკაცრავად ამ სიტყვისთვის, მაგრამ მინდა რომ მაქსიმალურად პირდაპირ თქვათ ის სირთულე, რაც აქ ხდება. მეორე მხრივ, თუ ადამიანი ეტლით გადაადგილდება და მის მიმართ ქსურს იძალადო, საერთოდ არ სჭირდება მოძალადეს ძალის გამოყენება. შესაძლოა უბრალოდ პირობითად ინფრასტრუქტურული ბარიერი გაუჩინოს, რომ სახლიდან ვერ გამოვიდეს და ეს ადამიანი ვერაფერს ვეღარ იზამს, ან წამალი არ მიაწოდოს, რომელიც მისთვის აუცილებელია და ეს ადამიანი აპრიორი ვეღარაფერს ვეღარ იზამს. მოდი ვილაპარაკოთ, აი როცა ძალადობის გამოწვევა აქვს ქალს ოჯახში, რა შესაძლებლობა აქვს ჩვენს გარემოში? რა ალტერნატივა მისცა სახელმწიფომ ასეთ ადამიანებს? ხო, იცი რა, აბსოლუტურად გეთანხმები, მართლა ძალიან ძიმე სიტუაციაა და რაღაცა გამოსავალი ხომ და იყოსო.
თუნდაც არსებობს რაღაცა ტიპის სერვისი, სადაც აი რაღაცა ბაუსადრესი მდგომარეობა არის და ვერ ჩერდები, ასე თქვა, იმ ადგილას და რეკავ სადღაც რომ მიშველეთ, რომ მე გადავიდე და წავიდე სხვაგან. ასეთი რამ ხო არ არსებობს ჩვენ ქვეყანაში, საერთოდ ეგეთი სერვისი არ არსებობს. ერთადერთი თავშესაფარი, რომლის მე რაღაც პერიოდის გასვლის შემდეგ ტოვებ თავშესაფარს და მეორე არის დიდი ზომის პანსიონატები მარტყობში, დუშეთში, სადაც ხოვრობენ ზრუნველობა მოკლებული, მოდი ესე ვთქვათ, შეშემო პირები, რომელთა რაც ოჯახები არ აყავთ. სხვა ალტერნატივა არ გააჩნია სახელმწიფოს. ჩვენ სახელმწიფომ რა ვერ გაითავისა, იცი კიდევ მე ფიქრობ, რომ აი მოდის გაზრება უჭირთ სწორედ იმის, რომ ასე ვთქვათ, ამ ადამიანებისთვის ნუ იმ პენსიის გადახდა, ასე ვთქვათ, რაც არის. იმაზე კი არ უნდა იზრუნონ, რომ დაუშვათ, ის ადამიანები იყვნენ უზრუნველყოფილი ელემენტარული საკვებით და იყვნენ სახლში. არამედ უნდა შექმნან, რომელიც შედგება ძალიან ბევრი დეტალისგან, სისტემური ცვლილებისგან, ისეთი გარემო, სადაც შეშიმო პირები თავიანთი შესაძლებლობების ფარგლებში შეძლებენ თავის დასაქმებას. სახელმწიფოს უფრო ძვირი უჭდება ამ ადამიანების ასე შენახვა, ვიდრე ის, რომ დაუშვათ ეს ადამიანები გახადოს მაქსიმალურად დამოუკიდებელი და ამ ადამიანებმა შეძლონ მუშაობა, დასაქმება და ასე შემდეგ. ძალადობას რაც შეხება, ცალსახად გეთანხმები და მე სულ ბოლო პერიოდი რაღაც მაქვს, ასე ვთქვათ, ჩემს მოგეთა წარმოუდგენელი არის, როგორ მე ეხლა მაგ გულწრფელად ეტყვი, რომ ვერ ხედავ გამოსავალს ამ ქვეყანაში. ჩემპიონად მაგალითად ეტყვი, რომ დედა მეხმარება ეხლა. და დედა ყოველთვის ვერ მეხმარება, ხო? ფიზიკურად მჭირდება მე ასისტენტი, რომელიც, რომელსაც მე ჩემი შემოსავლი ფიზიკურად ვერ გადავიხდი. იმიტომ რომ როგორც თქვი, შეშიმოპირის ყოველთვის უფრო ძვირი უჭდება, ასე ვთქვათ. თუნდაც დასაქმებული შეშიმოპირისთვის 1000 ლარიანი ხელფასი იმას ნიშნავს, რომ შენ რეალურად შეიძლება გქონდეს 500 ლარი ხელფას და 1000, იმიტომ რომ შენ სხვა ადამიანებთან განსხვავებით უფრო მეტი საჭიროება გაქვს და ეს საჭიროება პირდაპირ გამომდინარეობს ფინანსებით. შესაბამისად, ძალადობის მსხვერპლები ავტომატურად, იმიტომ არ გაქვს თავისუფლება, ანუ არ გაქვს შესაძლებლობა როგორც ვთქვათ, ფინანსურად იყო დამოუკიდებელი და არც ისო, აი მაგალითად, ჩემ მაგალითზე ვთქვი, რომ აი რაღაცა არ მოყვე, ისაც არ ვიცი. მე ჩემი შემოსავლით მაგალითად ვერაფრით ვერ გადავიხდი პირადი ასისტენტის თანხას. უბრალოდ აი რაც არ უნდა ვაკეთოთ, ახლა ვინც მიწევს ამდენად ისა ძალიან ბევრს მუშაობ და რა ვიცი, არც ზარმაციო და გადასახადებსაც ვიხდი და ამჟამად, მაგრამ აი რა სისტემა გვაქვს საიმისოთ, რომ შეშიმო მოქალაქე, რომელიც ისე უბრალოდ კი არ ზის სახლში და ასისტენტი ჭირდება, რომ მოვიდეს და მიეხმაროს. არამედ ისეთი მოქალაქე, რომელიც მართლა ყავს ჩვენ ეგეთი მოქალაქეები, ვინც აქტიური მოქალაქეა, მართლა შეშიმო პირია, მაგრამ ძალიან აქტიური მოქალაქე და მასში აქვს შენი ქვეყნის განვითარებაში თავისი წვლილი. და ასეთ ადამიანს შენ უშო პანსიონატში? და პანსიონატებზე რო შევჩერდეთ, აუცილებლად ვთქვათ, რა არის? ხო? ეს არის პრაქტიკულად ჩემი შეფასებით ცალკე არსებული კუნძული, ქალაქში პატარა კუნძული, რომელიც სრულად იზოლირებული საზოგადოებისგან, ამ დიდ შენობებში ცხოვრობენ ათეულობით ადამიანები სხვადასხვა შესაძლებლობებით ერთად, ერთ სივრცეში, მათ არ გააჩნიათ პირადი ცხოვრება პრაქტიკულად, იქ არის უამრავი ძალადობრივი შემთხვევები, რომელიც გასაგებია და რომლის მენეჯმენტი უძნელესია და სამწუხაროდ დღემდე ეს პრობლემა მათ შორის მოხდა ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის არაერთ ანგარიშში. საერთოდ რო აღარ ვახსენოთ ქვეყნის შიგნით არასამთავრობო ორგანიზაციების კრიტიკა და სახალხო დამცველის კრიტიკა, დღემდე ინსტიტუციური ცხოვრება, რომელიც ჩემი აზრით არის დიდი ბოროტება ადამიანებისთვის, გრძელდება. მაგრამ საინტერესო სწორედ ის არის, რომ ჩვენი მომავალი, თუ მე ვარ შეზუდურ შეზურ ქონე ქალი, ჩემზე ძალადობენ და როგორც წესი მოძალადე არის ასევე ერთადერთი ზრუნველი ჩემი, მიწევს გავაკეთო ორი არჩევანის წინაშე ვარ. პირველი,
მოვითმინო ძალადობა იმისთვის, რომ ვიღაცამ მაინც იზრუნოს ჩემზე და ზრუნვაში გულისხობთ ძალიან საყოფაცხოვრებო ესე ვთქვათ სიკეთეების მიღებაში დახმარებას, მაგრამ დაუწვედა ავგე, საპირფარეშოში შევიდე და გამოვიდე. მე სპეციალურად ლაპარაკობ ძალიან ვიზუალური კომუნიკაციით, იმიტომ რომ მინდა რომ ხალხს ბოლომდე არ აქვს წარმოდგენილი რაზე ვლაპარაკობთ და მინდა რომ კარგად წარმოიდგინოთ. და ეს ჩემი მზრუნველი, რომელიც ერთადერთია, თუ ამავდროულად მოძალადეც არის. მე ვიცი, გააზრებული მაქვს, თუ მე ახლა პოლიციაში დავრეკავ, მე დავხარგავ ერთადერთ მზრუნველს. ამიტომ შეიძლება უბრალოდ დავრჩე ძალადობაში და ვთქვა, რომ მე სხვა გამოსავალი არ მაქვს. აი ასეთ ჩვენი სისტემა, სახელმწიფო სისტემა, ზუსტად ამ მდგომარეობას ავეც შეშმო ქალებს. ან მეორე ვარიანტია, ჩვენ გააპროტესტე, პირობითად განაცხადე, დარეკე, ეს რიხიანად შეგვიძლია მოუწოდოთ, მოვა პოლიციელი, დაშჯის ამ შენ ზრუნველს, ან დაიჭერს და მე შენ რა? შენ დარჩები უარეს მდგომარეობაში. კი, და ეს როგორი არჩევანია? ეს ხო არის არახუმანური სისტემა. რა თქმა უნდა, კი. ცხადია და კიდე არის მეორე ასე ვთქვათ მოსაზრებაც, რომ რამდენი ნათესავი ყავს და რა ის ასისტენტი ხო რაღაც თითქოს, აი ჩვენ რაღაც ესეთ საზოგადოებაში ცხოვართ, რომ ნათესავები ყავს და ვიღაცა ის მაინც და მაინც ვიღაცა იმ ნათესავს თავისი ცხოვრება არ აქვს. და რატო უნდა მოხედოს ვიღაცამ, ხო? ხო არის ესეთი ძალიან თვალსაჩინო მაგალითები იმისა, როგორც სხვა ქვეყანებში საერთოდ არავინ არ ვალდებულებს, საერთოდ შობელიც კი აღარ ეხმარება, იმიტომ რომ რაღაც ასაკს მიაღწია და აუყვანა სახელმწიფო ასისტენტი და ის ეხმარება იმ პოლიტიკურ რაღაცებში და ის ადამიანი არის დასაქმებული და ასე შემდეგ. ანუ ჩვენთან არის ესეც არის ეს სტერეოტიპიც, რომ რატო უნდა წახვიდე მაგათ სადღაც პანსიონატში, ოდესაც ამდენი ნათესავი არსებობს. კი, ეს არის ფანტასტიკური დაკვირვება და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ ჯერერთი შეზღუდული შესაძლებლობა ეს არის ადამიანის ინდივიდუალობის ნაწილი და ღირსება მისი, რაც მხოლოდ პატივცემას მოითხოვს ყველასგან. და მეორეს მხრივ ადამიანი არ უნდა ჩააყენო ისეთ მდგომარეობაში, რომ საკუთარი შეზღუდული შესაძლებლობა ექცეს თვით შეზღუდვად, თვით სტიგმად, ცხვენოდეს და მუდმივად ფიქრობდეს, რომ სხვისი დახმარების ქვეშ არის და სულ უნდა ითხოვოს ეს დახმარება. ეს ადამიანისთვის დამამცირებელია, მარტივად რომ ვთქვა, და ამაზე ლაპარაკობდი ახლა შენ. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. მე მინდა, აი ახლა ამდენი ადამიანი მუშაობს ამ თემაზე, ძალიან აქტიური თემია ზოგადად, უფრო მეტი აქტიური შეშემო პირია წინა პლანზე წამოსული. ბავშვების მშობლები, ძალიან კარგი და ძლიერი ორგანიზაციები, ამავდროულად შეზღუდული შეზღუდულის ქონე პირები ამომრჩევლებიც არიან. მე ამის ფონზე არაპროპორციულად ითვალისწინებენ შეშემო პირთა საჭიროებებს. რატომ ხდება ეს? სრულად მერკანტილურად რო შევხედოთ, ხო, როცა ყველა ემოციისგან დაცლილი ხარ, ყველა ადამიანური შეგრძნება შენთვის უცხოა, ალბათ უყურებ ასე პრაგმატულად, რომ იმიტომ გავაკეთებ, რომ ამირჩიოს. ამაზეც რომ გავყვეთ ამ ლოგიკას, ირჩევენ ეს ადამიანები, ხმას აძლევენ, მაგრამ მაინც არ არიან პოლიტიკოსთა ობიექტივში. რატო ხდება ეს შენი აზრით? საერთოდ ეს თემა ახსენდება ყოველას, როცა მოდის არჩევნები. არჩევნების მოახლოებასთან ერთად იწყებენ რაღაცა ამ თემების წამოჭრას. ბოლო პერიოდში მე რაღაცას ვაკვირდები, თვითონ ეს თემა ძალიან ბევრი ორგანიზაცია არის, საცალკე ყველა პროფესიონალია თავის საქმის, იცის და მუშაობს ამ თემებზე, მაგრამ იცით რატომ ხდება ეგა ჩემი აზრით? აი ეს თემი არის დაცალკევებული. ან ერთიან პოზიციაზე არ დგანან. და ალბათ ეს მარტო შეშიმო თემის პრობლემა არ არის. უფრო მკაცრი ტონი რომ კონტექსტ, რომ კონტექსტ თემს უფრო აქტიური რო იყოს. მე არ გულისხმობ აქტიურობაში იმასო ჩვენ სადღაც
კაბინეტებში და რაღაც კონფერენციებზე ვიარო, მე გამოვიდე კოფი ბრეიკებზე და რაღაცა აი ამას დავარსა და რაღაცა ვქენით. ეს უნდა იყოს ძალიან აი მკაცრი, აი ნიწოლითი, აი ვთქვათ რეჟიმი მუდმივი. და არა ისო ჩვენ რომელიღაც დრუნორი ორგანიზაციის ფინანსებით წავედით ერთი კვირით ბათუმში და რაღაცა თემებზე ვიმსჯელით და როგორც ვიმსჯელით ისე გავიშალეთ. აი ამ რეჟიმში არის ეს თემა მუდმივად. აი ამ რეჟიმს იყენებს სახელმწიფო ასე ვთქვათ იარაღად, რომ თქვენ ვერ გაგიყვებათ ერთმანეთში ჟაგინდოთ ჩვენგან და მე მთხოვთ რომ რამე მოგიგვაროთ. აი სანამ ეს არ მოგვარდება, სანამ ეს ორგანიზაციები რაღაცაერთ ალბათ ეს ქართველების ზოგადი ინტრო, მე ხო თქვი მარტო ამ თემაში ასე ვთქვათ არ ვარ აქტიური, ძალიან ბევრს ვიცავ, მაგრამ აი ეს მოგეთეთ LGBT თემსაც ასე ვთქვათ ვეცნობი მათ სიახლეთ, ანუ და კიდე სხვა მიმართულებსაც, ანუ ყავს მეგობრები და ვიცი ზოგადად ეგ არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი პრობლემა, რომ აი მათაც ეს პრობლემა აქვს, იცი? მარტო შემოთემატიკაზე არა. იქაც რაღაც აზრთა სხვადასხვაობა აქვს. აქ აქ აი ზუსტად იმიტომ ახსენდებათ ეს ადამიანები მხოლოდ არჩევნების დროს, ასე მიიღო ამ ადამიანების ხმა. დაპირდნენ რაღაცას იმას, რომ მე შენ მოგიტან და უშვათ რაღაცა ეტლს, რომელიც რეალურად არის აბსოლუტურად არაკომფორტული და უბრალოდ არის ეტლი. და შენ მომეცი მეხმა და მე და საკითხებას სულ სხვანაირად ეკრის გარდა არის კიდევ ძალიან ბევრი სხვა რამ და როდესაც ეკონომიკური მდგომარეობა არის ძალიან ძიმე ქვეყანაში და იმ ადამიანებისთვის თუნდაც რაღაცა ტიპის ეტები უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ არიან ადამიანები მაგათაც რომლებიც იკვლევენ რომ მე ამეთში ვერ ჩავჯდები და მე ვიცი კარგი ეტები როგორი არის. აა ეტლის მნიშვნელობაც ვიცით, ხო? ეს არ არის უბრალოდ ეტლია. ეტლი ადამიანისთვის არის ჯანმრთელობაც, მათ შორის. ეტლი ნიშნავს სერიოზულად დაზიანებულ ჯანმრთელობას, ხო, მართალია? ნამდვილად, ნამდვილად და ეს თვითონ შეშმოპირებმაც არ იციან. მაგრამ მე აბსოლუტურად მოყვები ლოგიკაში და გეთანხმები, მაგრამ ხო, გადაგმული ის არის რა, ანუ ჯაჭვია, შენ რაღაც ფინანსურად ძალიან გიჭირს. აა ძალიან პრობლემებში ხარ, მე რაღაცა მოვალ, ერთი დღე რაღაცას ოდნავ შეგივამაზებ, შენგან ხმას ავიღებ, წავა და ეს თემა დაიხურე. ეს თემა ამაზე ლაპარაკის დროს მე გეთანხმები, რომ ეს პრობლემა არის, რომ ადამიანები მინიმალური მხარდაჭერის თუ მინიმალური დახმარების სანაცვლოდ თმობენ საკუთარ უფლებებს, მაგრამ მე შემიძლია მათ გავუგო, იმიტომ რომ ძირითადი ნაწილი არის უმძიმეს სოციალურ მდგომარეობაში, უმძიმეს და გასაგებია, მაგრამ შესაძლოა ამ დროს მთელი წილი პასუხისგებლობა უნდა გადადიოდეს იმ შეშიმო პირებზე, რომლებიც დღეს არ არიან სიდუხჭირეში, რომლებიც ერთგვარად პრივილეგირებული ადამიანები არიან მათ სხვა მეგობრებთან შედარებით. ხომ არ ფიქრობ? არის ზუსტად რომ აი ეს არის რომ განსხვავებული შესაძლებლობებია თემში, სხვადასხვა წარსულის გამო, ოჯახური მხარდაჭერის გამო და ასე შემდეგ. და აქ რა თქმა უნდა მთავარი მოთხოვნა უნდა მიემართებოდეს იმ ადამიანებს, რომელსაც დღეს შეუძლიათ და არ არიან სახელმწიფოზე ასე მიჯაჭულები. მეორე მხრივ სახელმწიფო საკმაოდ უნამუსოა, იმიტომ რომ ის ყოველთვის ცდილობს შეინარჩუნოს, როგორც ჩვენ თქვი, შეინარჩუნოს მასზე ჩამოკიდებული ადამიანი, რომელსაც დღეს ერთჯერადად გამოყვებავს, მაგრამ ყოველთვის დარწმუნებული იქნება, რომ ეს მასზე იქნება დამოკიდებულება, დამოუკიდებლობას არ აძლევს. მე ამის პარალელურად მინდა აი ესე თქვა საზოგადოებაში, არა მარტო ანუ პოლიტიკოსებსაც ხშირად ესე რიხით უთქვამთ ესეთი ფრაზა: შეზღუდული შესაძლებლობა არ არსებობს. ხო, რას ფიქრობ შენ ამაზე? რაზე ვლაპარაკობთ სერიოზული სტატი? ჩვენ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ არის მრავალფეროვანი შესაძლებლობები და ყველანაირი შესაძლებლობის ადამიანს უნდა კონდეს თანაბარი უფლება ამ ასე ვთქვათ გარემოში არსებობის და გადაადგილების. როგორ ანუ არსებობს და მრავალფეროვანია, ეს არ არსებობს, როგორ თუ არ არსებობს, მაშინ თქვით ეს ხარ არის პოლიტიკური ტრიუკი,
პოლიტიკური ტრიუკი ხო არაა პოლიტიკოსების მხრიდან, იმიტომ რომ თუ შესაძლებლობები არ არსებობს, რა მოთხოვნებს აყენებთ და რა პრეტენზიებს? მე ვფიქრობ, რომ არა აქვთ მაგათ გააზრებული ის, რასაც ამბობენ თავის ჭკუით, ისინი ამბობენ კარგ რაღაცას. ხო, მაგრამ აი, იცი რა, არ არსებობს და აი რაღაცა კარგია და ანუ სიღრმისეულად არ უფიქრდებიან თავიანთ ნათქვამს. ეს ფრაზა მე მგონი უფრო არის რაღაცა წინა საარჩევნოდ პიარ შეხვედრებისთვის გაჟღერებული ფრაზა, რომელსაც მე აიტაცეს და არც კი გაუაზრებიათ, ასე ვთქვათ, რა თქოს. იმიტომ რომ ძალიან ნათელი მაგალითი არის 2010 წელს, როდესაც ერთ-ერთი ფოტო პროექტი გავაკეთე და თხოვეთ თბილისის მაშინდელ მერიას, რომ თბილისის მერიის შენობას არ ქონდა პანდუსი. და ამხელ ამბავი აწყდა და ერთ, ну, ჩვენ რაღაც ველოდებოდით, რომ უფრო მასიურად მოგვარდებოდა ეს პრობლემა, მაგრამ გაჩნდა ერთი პანდუსი. და 2010 წელს იმედ გაუაზრებლად გააკეთეს ეს ყველაფერი, რომ პანდუსი იყო აბსოლუტურად არასტანდარტული მასალისგან დამზადებული, არ ქონდა მოაჯირი, იყო საშინელი დახრის. და ზუსტად მან მივხვდი, რომ აი საერთოდ არ ესმით საგან. საერთოდ ვერ ხვდებიან ასე. ანუ იმან ახლა თავი ჭკუით, ვფიქრობ, რომ კარგი რაღაც გააკეთე. ანუ მივდივართ იქამდე, რომ არ არსებობს სტანდარტი ნორმალური, რომელსაც მიყვება მარტივად კონკრეტული სოფლის გამგებლიდან დაწყებული კონკრეტული მოხელი დასრულებული, მისთვის იქნება გასაგები და რაც თავარია, კონკრეტულ ინფრასტრუქტურულ პროექტს არავინ ჩაიბარებს სტანდარტების დარღვევის მე ძალიან ბევრი კორპუსი ნახე. აი ამ პრობლემა არსებობს. არავის არ ინტერესებს ეს. არა ინტერესებს. იქ რაღაცა არქიტექტურის სამსახურში წერია, რომ არ უნდა ჩაიბარო კორპუსი, რომელსაც არ აქვს პანდუსი. მე შემიძლია გავიყვანო ვისაც ხელწიფება და ვისაც ევალება ეს ყველაფერი თბილისის ქუჩებში და ვანახო ძალიან ბევრი ახალ აშენებული კორპუსი, რომელიც არაკმაყოფილებს არანაირ სტანდარტს. იმ კორპუსს აქვს პანდუსი, მაგრამ გინდ ქონია, გინდ არა. და შესაბამისად, აი რაც ასე ვთქვათ, ამ თემის მოგვარებას კიდე უფრო რაღაც სულ ძალიან მინდოდა ხოლმე რაღაცა, აი მე თქვა, რომ ეხლა მგონი არის ხისტი ნაბიჯების გადადგმის დრო. აი ისეთი ხისტი ნაბიჯების, რომლებიც აი რაღაცა რომ იცი რა გულისხმობ, როგორც მაგათაც ჩვენ რაგან ვახოთ ფოლოს ისეთ. აი თუნდაც თეთრი ტაქსების თემა რო ავიღოთ. აი ხო ერთ დღეს ხო გათენდა და ხო თქოს აი აღარ არის, ასე არის ისე. აი ასეთ, ну ხა როგორ არის მაგას ახლა შევეხი, მაგრამ აი ასეთი ტიპის გადაწყვეტილებები ამ საკითხთან მიმართებაში, რაც გულისხმობს ადაპტირებულ გარემოს და შეშენო თემატიკას, არასდროს მე არ მახსოვს, რაც მე მთავრობებს მოვესწარი, არავის ეს აი რომ მოკიდა ხელი და ბოლომდე მიიყვანა ეს დამოკიდებულება არავისთან არ მინახავს. აი მაგალითად შენ ამბობ და ეს ლიფტი გავხსენი. ეგ არ არის თემა რა. აი არ არის რომ მე ხა შემოვიყვანე აკუსი. როგორი უცნაურია რეალობა. შენ ახლა საუბრობ რომ დავაგვიანეთ კიდეც და სასტრაფოდ რადიკალური რა გონიზებებია მოსაფიქრებელი და პარლამენტარები პარლამენტში ამ წუთებში გადავადებას უპირებენ მოთხოვნას, რომ ყველა შენობა იყოს ადაპტირებული. ჩვენ ვიცით, რომ ვერ გააკეთეს. აი ეს არის თემა, მაგრამ დამოკიდებულებასაც ხო გააჩნია. როდესაც 2019 წელი იყო ბოლო დედლაინი, ესე ვთქვათ, ყველა შენობის ადაპტირებისა, დღეს მთავრობის ინიციირებით და პარლამენტარების, ესე ვთქვათ, ახლა განხილვაში ავნახოთ როგორი იქნება. 2030 წლამდე გადაწიეს ის, რაც 2019 წლის იყო დედლაინი. ასეთი პროექტი, ასეთი შეთავაზება, ეს რა პროგნოზის საშუალებას გვაძლევს? რომ კიდევ უფრო უმნიშვნელოა ადამიანები, ვიდრე იყვნენ აქამდე? როგორ შეიძლება ეს რამეს სერიოზულ ყო? ეს არის ის, ვთქვათ, დამოკიდებულება და გზავნილი, რომ უფრო დიდი კომფორტი შეუქმნა თემა სახელმწიფოს და ის, რომ ასე ვთქვათ, იმ ადამიანების აზრს, ესე იგი არანაირი ფასი არ აქვს, ვინც მათ ყავთ
თანამდებობებზე ამჟამად. მაგას ნიშნავს ხო? ეს ამ ადამიანებს ძალიან უფრო მნიშვნელობა არ აქვს. ეს ადამიანებს ახლა შენგანებს მართლა პირველად 2030 წამდე აპირებენ ამის გადაწევა, სადაც ამობდნენ 2018-ში იქნებოდა ყველა. მაგრამ მოდი ვთქვათ, რომ ყველა შენობის ადაპტირება იგულისხმება ალბათ სამთავრობო დაწესებულებებში, ანუ დაწესებულებები და არა ის ყველა შენობა, ამიტომ ზოგი შენობა შეიძლება ვეც გადაპტირდეს. აი ზოგადად ყველა შენობა, მაგრამ მაგალითებით რომელიც ვერ ადაპტირდება გასაგებია იმისთვის ბონიურული მისადაგება არ იყოს აფიქრება. მაგრამ თვითონ აი ესეთი მოცემულობა რომ ოდესღაც შენ გქონდა 2019 წამდე ვერ მივახციეთ, მაგრამ ეს ხომ მნიშვნელოვანი განაცხადია სახელმწიფოსგან რომ მე პრიორიტეტია ჩემთვის და შენ როგორ შეხებსი და ეხლა არის თეთრი. რატომ განაცხადეს რომ არც იქნება თეთრი 2030 წლისთვის? რატომ არის ეს? კი, იმიტომ რომ ხო, აი, ჩემთვის პირადად აი უკვე ეგ ნიშნავს იმას, ასე ვთქვათ, ფეხებზე კიდე აქ რეალურად ეს თემა, ეს თემა არ არის მათთვის მნიშვნელოვანი. ესენი ფიქრობენ, რომ ამ ადამიანების წინასაარჩევნო თხმას იყიდიან იმითი, რომ რაღაცა მიიტანონ ერთი ეტლი და რაღაცა მინიმალური, ასე ვთქვათ, სიკეთეები, რომელიც არის, ასე ვთქვათ, ერჯერადი. ამ ერჯერადი, ასე ვთქვათ, აქტივობით, ასე ვთქვათ, აიღონ ამ ადამიანების ხმები და მესამე ისო ის ადამიანები, რომლებიც, ასე ვთქვათ, ყავთ ისე კი თანამდებობებზე, გამოდის, რომ ანუ მათ აზრსაც, მათ სიტყვას არ მეფასი არ ქონია, ესე გამოდის, იმიტომ რომ მე არ მინდა იმის ფიქრი, რომ ადამიანები, რომლებიც იქ მუშაობენ და ის იგივე პრობლემები აქვს, რაც მე, რეალურად, ასე ვთქვათ, აი, როგორ ვთქვა, აი, არედარდებათ და არაინტერესებთ. უბრალოდ კი, შეიძლება აინტერესებთ და ადარდებთ, მაგრამ მათ იქ არავინ არ უსმენს და მაგრამ ან ახლა ნუშეედარები ადამიანს, რომელიც პარლამენტის წევრია და ნუშეედარები ადამიანს, რომელიც პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მუშაობს, იმიტომ რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მე პირადად ვიტყვი, რომ მე საერთოდ არც კი გამიგია, რამე გაკეთებულიო. პრეზიდენტს ყავს სპეციალური თანამშრომელი, არ ვიცი ის მრჩეველია უბრალოდ რო არ შემეშალოს, მაგრამ გონი რომ რჩეველია შეზღუდულსაც ქონე, შეზღუდულსაც თემატიკაზე, მაგრამ ჩვენ, აი შენ არ კი გაგიგია მისი არსებობა, ეს არის პრობლემა. შეკითხვა შენთან, დაგიკითხავ თუ შეიძლება. გვეკითხებიან რომ გადასასვლელებზეო, ქუჩებში და ტროტუარებზე ხშირად მანქანები დგას, რის გამოც ვერ მოძრაობთო, შემოპირებიო. პოლიცია კი არ არის მაინც და მაინც აქტიური, რომ დააჯარიმოსო. შენი გამოცდილება როგორია? იცი რა, ჩემი გამოცდილებით ამ მიმართულებით მანქანის გაჩერება ეხლა უფრო მიადგილდება ვიდრე 2 წლის წინ. ნამდვილად, იმიტომ რომ უფრო ნაკლებად, უფრო ალბათ უფრო მეტად აჯარიმებენ და ამ ჯარიმების გამო პროგრესი გვაქვს. ხო, აი მე კი, ამ კუთხით პროგრესი გვაქვს 2 წლის წინ, როგორც საერთოდ ვერ ვაყენებდი მანქანას. ეგ სიტუაცია ახლა ნამდვილად არ არის. გადასასვლელებზე მანქანაა და ეგ ცალკეა და ნუ მაგათაც პანდუსი სადაც არის, იქაც კი მანქანას აყენებენ ხოლმე. მაგრამ თუ გამოიწეხებ აი პანდუსებთან მიმართებაში ცოტა ისე არიან, ასე ვთქვათ, არ გამიგია ჯარიმების თემა. მაგრამ მანქანის პარკირებაზე ბევრად უფრო წინ ვარ. პანდუსის კუთხე, აი ვერც კი მე მგონი თვითონ პატრულიც კი ვერ ხვდება, რომ მანქანა სად გააჩერა. აქ ადამიანი ეტვით მოვალთ, ნუ არასად არ ელოდებია, ხვდები ადამიანებს. და აი სანამ არ გადავალთ აი ამ ხისტას, უბრალოდ აქტიურ ფაზაში, რომ აი თბილისის მერია იქნება თუ საკრებულო, მოკლედ სახელმწიფო, სანამ არ იყვისო კაცრად, რომ აი ახლა გვაქვს რაღაცა ვადა, ერთი წელი და პირობითაც ვთქვათ, რომ ყველა მაღაზია არ აქვს მნიშვნელობა რას ყიდის. სანამ არ ექნება პანდუსი, ვერ გააგრძელებს თავიანთ საქმიანობას. ეს ხო ძალიან მარტივია. მე ხო არ მომწონებია აბსოლუტურად. ასეთი პოლიტიკა. იმიტომ რომ აი ეს უნდა იყოს დღეს თუ ჩვენ შევცვალოთ ტაქსების თემა, ეხლა უნდა შევცვალოთ ეს თემა. შენ რომ მეუბნები რომ მე შემოვიყვანე რაღაცა 200-300 ადაპტირებული ავტობუსი და მე არც გაჩერება მაქვს. და თუმდაც გაჩერება, კაი მოგვარდა,
ვერცერთ კაფეში ვერ შევა, ვერცერთ მაღაზიაში ვერ შევა. უმრავლესობა ამ მაღაზიებს ხო არ არის მისაწვდომი. ანუ ვერც ну, რავი, რავი, ხა რატომ ადამიანებს გვენეთ ხოლმე რომ აფთიაქში უნდა წახვიდე, მაინდამაინც წამნე საყიდვად. მაგრამ აი მე დიდ ბრენდებზეც მაქვს ვაპალაკი, ხო ხდები, რომელსაც არავინ არ ავალდებული. ალბათ ჩვენი თავმოყარე მერის გასაგონად თქვათ, ამ შემთხვევაში პოზიტიურად ვამბობთ ხადია, იმიტომ რომ იმედი მაქვს რომ როცა ადამიანს არის ორი კატეგორიის ადამიანი ალბათ, ხო, კანონს იმიტომ ასრულებს რომ ისე ეშინია. და მეორე არის კატეგორია, რომელიც კანონს ემორჩილება და ასრულებს, იმიტომ რომ პატივს ცემს ღირებულებით ახლოს არის და მისთვის თავმოყარეობის თემა იყოს კანონმორჩილი ადამიანი და მე მგონი რომ აი ეს მომენტიც უნდა გავაღვიძოთ ჩვენს საჯარო მოხელეებში, რომ პატივს ცენ საკუთარ თავს და მე ამის პარალელურად რა თქმა უნდა პატივს ცე იმ წესებს, რომელშიც ხარ და იქნებ გაჩნდეს რაღაც ტიპის შეჯიბრებითობა მუნიციპალიტეტში. რა ზუსტად? ვინ უკეთესი მერი თუ გამგებელი იქნება თავის კონკრეტულ ადგილას ამ შემთხვევაში ხალხისთვის, რომელიც მასთან არის. მე მაინც მინდა ერთი შეკითხვა მგონი კიდევ არის ერთი წამით. თვით დასახო, ეს ძალიან საინტერესო შეკითხვაა და ვიცი რომ შეთქვი საკმაოდ ტკივნეულია და უნდა კითხო რომ გაგვიზიარო. თვით დასაქმებულმა შეშემო პირებმა რა უნდა ვქნათო? თუ ეს კრიზისიო დიდხანს გაგრძელდაო. მე ჩვენ ვილაპარაკეთ ამ თემაზე, რა რთულია. ბარბოდი გაგვიზიარე. შენ ხარის მაგალითი, რომელიც პრაქტიკულად თვით დასაქმ ბიზნესმენი ხალი, მენეჯერი, თვით დასაქმებული, შეგვიძლია ესე ვთქვათ და აღმოჩნდი სახლში. შენი შემოსავალი გაქრა, ხო მართალია? ჩემი თანამშრომლები დარჩნენ სამსახურის გარეშე. ხო, აი რა. აი ეს ძალიან ბევრ ადამიანს შეეხო ეს პრობლემა და რას ფიქრობ, აი გეკითხება ადამიანი რომ განსაკუთრებით შემოპირებთან რა უნდა გავაკეთოთო? იცი რა, მე ვფიქრობ რომ აი ერთ-ერთი და უშეთ ნაბიჯი იყოს რაღაც ბიზნესების ჩამონათვალი რომ გააკეთეს ახლა იმის რომ რაღაც ტიპი შეღავათების შესახებ რაღაცებს მანძილზე დავწერე და იმედი მაქვს რომ ვინმე ვისაც ხელწიფება ის მიიტანდა იმ ადამიანებზე კურს რომ ერთ-ერთი ის იყო რომ არ დაგავიწყოთ სოციალურ მეწარმეები, იმიტომ ბიზნესი და სოციალური მეწარმეობა კიდე სხვა ჭრილია და აი ესეც ამ გამორჩა ხო მაგალითად იმედი მაქვს რომ ვიღაცამ უკვე უთხა და რაღაცას ამ კუთხით ვთქვათ გაითვალისწინე რაღაცა ტიპის შეღავათებს გააკეთებენ. იგივე ეხება მაგალითად იმას რომ ერთი ის რომ შეშემოპირი ხარ და ისედაც ძალიან ბევრი თანხა გჭირდება მისთვის რაღაც ელემენტარული პრობლემები მოაგვარ, მაგრამ თუ ჩვენ ხო ნახეთ ასე ვთქვათ ამ რეგულაციების პერიოდში გამორჩათ აბსოლუტურად შეშემო თემი ასე ვთქვათ აი ამ ჯანდაცვის კუთხითაც ხო და ბოლო წუთში უკვე ორგანიზაციებმა მიაწოდეს ერთგვარი გაიდლაინი თუ რა უნდა გაითვალისწინონ თუ რა უშვათ შეშმოპირი დაინფიცირდა კორონავირუსით ხო ან ესეც ხო რაღაცა ისეთი ფორს მაჟორი ქონდა თუ ეს თემა საერთოდ გამორჩათ კიდე გამორჩათ ის რომ და მე ბოლოს ხა მოაგვარეს რომ წინ ხა არ შეუძლია ყველას უკან დაჯდეს თუ ეტრით მოსარგებლე ხარ ძალიან მოუხერხებელია უკან დაჯდომა და წინ აღშება და ანუ ბევრ რაღაცებში ნუ გამორჩეთ და რა უნდა გავაკეთოთ ამ კუთხით, იცი მე არ ვიცი, უბრალოდ რაღაცაა უნდა ალბათ რეაქტიუროთ რომ ასე ჩვენ თვითონვე მივაწვდინოთ ხმა სანამ აი ამას ვქოთ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში არიან. იმიტომ რომ რაღაცა ტიპის პაკეტებს ალბათ დაწნებული ვარ რომ გააკეთებენ, იმიტომ რომ გონია რომ საგანგებო მდგომარეობა გაგრძელდება და რაღაცა ტიპის შეღავათებს გააკეთებენ. აი სწორედ ამ დროს არის უნიშნელოვანესი და აუცილებელი რომ თემის ასე ვთქვათ ხმა ისმოდეს და თუ თვით დასაქმებული ვინც არის ასე ვთქვათ მივაწვდინოთ დროულად ხმა რომ მიიღონ რაღაც ტიპის გადაწყვეტილებები და მარტო კი ამ მივაწვდინოთ ხმა ჩვენი მოსაზრებებიც კი შევთავაზოთ. აი რაში ეს რაღაც რამდენიმე ვარიანტი უნდა შევთავაზოთ ხარდაჭერის, რომ მე თვითონაც ვთქვათ აირჩიონ ალბათ
რომელს გაწუხება ეს სახელმწიფო. ამ კუთხით მშობლებმა ძალიან იაქტიურეს, შიშობა ბავშვების მშობლებმა და არა მხოლოდ ამ თემის წარმომადგენლებმა და სწორედ რომ ამ ვითარებაში რა საჭიროებია, მე ჩემი ინფორმაციით თავრობისთვის ეს ცნობილია. და იმედი დავიტოვოთ, რომ ამ საჭიროებებს ადეკვატურად უპასუხებენ. ხოდეთ ბოლოსკენ წავიდეთ. შევაჯამო ჩვენი საუბარი, რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჯერ პროფესიულად ჩემი ინტერესის სფეროა და მე მეორე ჩემ ბევრი მეგობარია, რომელიც სწორედ აი ამ გამოწვევებში ცხოვრობს და ჩემი ანუ ჩემი ცხოვრებაცა პრაქტიკულად იგივე. ამიტომ დიდი მადლობა ამისთვის შენ გულწრფელი გაზიარებისთვის, მაგრამ საბოლოო ჯამში თვითონ მიმართე ვისთვისაც ამ წუთას შენ ფიქრობ რომ მიმართვა მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ შეჯამების სახით გავაკეთოთ რას ველით ჩვენ ადამიანებისგან და სახელმწიფოსგან იმისთვის რომ ღირსეულად ვიცხოვროთ ისე როგორც სხვები ცხოვრობენ ამ ქვეყანაში ხო არავინ ითხოვს განსაკუთრებულ პრივილეგიებს ან პირობებს უბრალოდ გქონდეთ წვდომა იმ სიკეთეებზე რაზეც ყველა ჩვენს თანამოქალაქეს აქვს რა არის ძირითადი თემები და რა რჩევები გექნებოდა სახელმწიფოსთვის თუ ხალხისთვის შენ არჩია აუდიტორია. იცი ხალხით მოიაზრება, იმიტომ რომ მარტო სოთის სახელმწიფოს არ უნდა იყოს ამ პროცესში ჩართული. იმიტომ რომ რაღაცას როდესაც პირობითად მაღაზიას ხსნი, მე უნდა ჩემი მაღაზია არავის არ გავხსნია, ხო? ისე ვიძახი ძან უბრალო ინიც ცდილობ რომ აუხსნა. მე უნდა მქონდეს იმის განცდა რომ ჩემი ყვავილების მაღაზიაში მე ველოდებოდი აქ ეკლის მოსარგებლე პედულს. ანუ აი ეს განცდა უნდა გავიჩინოთ რა, რომ ეს გარემოს ქმნიან ადამიანები და თითოეულ დეტალს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ ვიყოთ ასე თქვა ადამიანები უფრო ღია, უფრო ასე თქვა გახსნელები იმისთვის რომ ერთმანეთისთვის ვიყოთ. და რაღაცა და არა, იმიტომ რომ არავინ არ მიდეხა ისე გამომივიდეს, მაგრამ არავინ არის რავიცით რა შეგვიმთხვევა, ასე ვთქვათ, მე კი არა რაღაც სხვა დარგამდე. მე თვითონ ხო არავინ არ ვიცოდეთ, ყველანი სახში აღმოჩნდება. იქაი როგორც ახლა ვზივაც, ერთი თვეა, ხო არავინ ამას ვერ წარმოიდგენდა. შესაბამისად, აი ხა რაღაცა ბევრს ლაპარაკობენ რაღაც გადაფასების პერიოდია და ყველამდე დავფიქრეთ. აი ადამიანები დავფიქრეთ. это вот ერთმანეთისთვის და ერთმანეთისთვის ყოფნა ნიშნავს იმას რომ მარტო ჩემ თავზე არ ვიფიქრო და უფრო გახსნილი ვიყავ ხოლმე სახელმწიფოსაც შეეხება რა ვიცი კარგი პერიოდი მოდის არჩევნები მოახლოვდებათ და როგორც წესი ყოველთვის არჩევნების პერიოდში ახსენდებათ ხოლმე ეს თემა იქნებ ეხლა ისეთი რაღაცა სასწაული მოხდეს მაგ მიმართულებით რომ დაიწყონ დამთავრდა ასე ვთქვათ აი რაღაცა ზუზინის და ან რაღაცა კონფლიქტის პერიოდი. აი ხო იცი აი ზუზინს ვეძახი მე აი და დამთავრდა აი რაღაცა კონფერენციების ყოველის წრუპივით შემოფარგლული საქმეების კეთების დრო რაღაცა პრეზენტაციების და რაღაცა 20 წელზე გაწერილ გეგმებით რომ აი 2020 წელს თურმე ჩვენ გვექნება ყველგან ადაპტირება. მოდი რა ძალიან მარტივია რა ვიცი იქნებ მიხვდნენ რომ არ არის ეს ძალიან რთული. არ არის ეს ძალიან რთული და ეს ადამიანები თუ კი მათ მისცემენ ასე თქვა საშუალებას რომ იცხოვრონ თანაბარ პირობებში ძალიან გამოადგებათ თვითონ ქვეყნის შენების პროცესში. ნამდვილად უეფნება იმის განცდან უბავის რომ ამ ადამიანებს ჩვენ მარტო კომფორტი უნდა შეუქმნათ და მათ არაფერი არ შეუძლიათ. არ არის ეგრეა ძალიან ბევრი მაგალითი იყავსო პრობლემების მიუხედავად იმაზე მეც საკეთებენ საზოგადოებისთვის და ქვეყნის განვითარებისთვის ვიდრე ის ადამიანები რომლებიც თვითონ არანაირი პრობლემა არ აქვთ ან ჯანმრთელობის ან გადაადგილების და ასე შემდეგ და ამიტომ ესეთი რჩევა იქნება რომ დაინახონ ეს ადამიანები და გამოიყენონ ქვეყნის განვითარებაში განვითარებისთვის ეს არ არის ასე ვთქვათ რთული და გადავიდნენ უფრო ასე ვთქვათ აქტიურ და ხის ნაბიჯებს რა რომ რაღაცები უღრესი მადლობა ანა ჩემთვის ძალიან ინფორმატიული მათ შორის და სასიამოვნო საუბრისთვის მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ვინც გვისმენ და ეს ადამიანები კიდევ უფრო
იგრძნობენ იმ გამოწვევებს, რომელიც არის ჩვენ ენის მოჩლექით, არ ვლაპარაკობთ შეზღუდულ შესაძლებლობებზე და ხანდახან ადამიანებს უტრირებულიც კი ეჩვენება ჩვენი საუბარი, მაგრამ ვლაპარაკობთ კონკრეტული ადამიანების ცხოვრებისეული გამოცდილებით. ვლაპარაკობთ იმას, რასაც ვუყურებთ ჩვენს გვერდით. ვლაპარაკობთ იმას, რასაც ოჯახში ვუყურებთ და ვლაპარაკობთ იმას, რასაც გვიყვებიან მარტოხელა დედები, რომლებსაც აქვთ უამრავი ტვირთი და როლი და მათ შორის იმის გამო, რომ ყავთ შეზღუდულ შესაძლებლობებს მქონე პირები და ვუსმენთ ჩვენს მეგობრებს, რომლებსაც აქვთ ფსიქოსოციალური გამოწვევა და არასდროს უჯერებენ, რომ მათი საუბარი არის სინამდვილე და ეძახიან, რომ თქვენ ხართ ბოდვაში. აი ამიტომ ვართ ცოტა უფრო მძიმე მოსაუბრეები, ამიტომ ვიყენებთ ასეთ მაგალითებს და ბოდიში ამისთვის, იმიტომ რომ ეს არ არის ადვილი მოსასმენი, მაგრამ როგორც ანა თქვა, საკმარისია თქვათ, რომ რაღაცები ვაკეთოთ დღეს. ჯერ ერთი არავინ იცის, ვის რა საჭიროება გაუჩნდება ხვალ. ეს ერთი, მაგრამ თუ ამაზე არ ვფიქრობთ, ადა მაინც ვიფიქროთ იმ დროს, რომ უბრალოდ ჩვენი მოვალეობა რამე სარგებელი მოუტანოთ სხვას. როგორც ადამიანები. მარტო სარგებელზე აი გამოვიყენოთ ეს ადამიანები. ეხლა რა უფრო კარგი. ვიყენოთ დოვლობის შექმნაში ჩავრთოთ ეს ადამიანები, როგორც ნიჭიერი, ძალიან განსხვავებული შესაძლებლობების სხვადასხვა სფეროში ადამიანები, ანუ ჩვეულებრივი ადამიანები, რომელსაც შეუძლიათ საზოგადოებას სარგებელი მოუტანონ. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, უგრეს მადლობა და მე იმეც ვიტოვებ, რომ ჩვენ სხვა დროს, როცა კიდე აუცილებლად ვილაპარაკებ, განსხვავებულ ნაწილს გავამახვილოთ ყურადღებას და პოზიტივს ბევრს დავტოვებთ. ამ წუთას ამაზე ბევრი თქმა ნამდვილად ვერ შევძელით სამწუხაროდ. აქვე მინდა დავაანონსო ჩვენი შემდეგი სტუმარი. არც მეტი და არც ნაკლები, ამერიკის ელჩის მოადგილე ყოლება სტუმრად, ქალბატონი ელიზაბეთ რუდი. ჩვენი შეხვედრა გამართება 16 აპრილს, პირველ საათზე, იგივე ფორმატში, ვისაუბრებ დიპლომატ ქალებზე და საერთაშორისო ურთიერთობებში ჩართულ ქალებზე და ქალთა როლზე, რაც ასევე ძალიან საინტერესოა და ქალბატონ ელიზაბეთს აქვს უნიკალური გამოცდილება. ის მუშაობდა ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის ბაღდათი, არის ცხელი ადგილები, მოსკოვი, საქართველო, სადაც კონფლიქტური ვითარებებია ასეთ რეგიონებში. მისი გამოცდილება არის უნიკალური და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ ქალს მოანდომებს ასევე მიიღოს მშვიდობის მისიებში მონაწილეობა, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ისე საერთაშორისო დონეზე, და ეს ქალი გვიჩვენებს ამის ძალიან კარგ მაგალითს. გელოდებით ყველას 16-ში პირველ საათზე ელჩის მოადგილესთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა ანა და დაგეხმაროთ. მადლობა თქვენ და მე შემოგიეცდები 16 აპრილს. აუცილებლად. ნახვამდის, დიდი მადლობა.